ჩემს გამომწერებს, ყველას ვინც ახლა შეგხედავს, ვინც მოგვიანებით გნახავს, მე დავით ნემსაძე ვარ, ჩემი დღევანდელი სტუმარი საქართველოს შეერაღებული ძალების ყოფილი საზღვაო ძალების სარდალი ბატონი გოჩა ვეტრიაკოვია. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მოგესალმებით თქვენს აუდიტორიას. როგორც ყოველთვის, ბატონი გოჩა და მე დღესაც ვისაუბრებთ შექმნილ ვითარებაზე, როგორც პოლიტიკურზე, ისე გეოპოლიტიკურზე, რომელიც შეეხება ჩვენ ქვეყანას. მავანი, ვინც გვიყურებს, კარგად იცის ჩვენი დღის ფორმატი, ხოლო მისთვის, ვისთვისაც უცნობია და პირველად ნახავს ჩვენს გადაცემას, მინდა უთხრა, რომ სამწუხაროდ ჩვენ არ ვიმყოფებით საქართველოში, მე ვარ პოლიტიკური დევნილი საკუთარი სამშობლოდან, აღიარებული საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ, ხოლო ბატონი გოჩა არის ამერიკაში, მიუხედავად თავისი დამსახურებების, მიუხედავად საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ მას გაუუქმა საქართველოს მოქალაქის სტატუსი და რა თქმა უნდა კრიმინალურად ცდილობს ქვეყნიდან განდევნოს ყველა ის ადამიანი, ვინც ხმას ამოიღებს სიმართლისთვის, იბრძოლებს საკუთარი სამშობლოსთვის, ისინი თავისთავად რაღაც ანტაგონიზმში მოდიან დღევანდელ ხელისუფლებასთან. თუმცა ეს პატარა პრეამბულა მხოლოდ შესავალია და დღეს ჩვენ პირადი ამბებით არ დაგტვირთავთ, ვინაიდან ჩვენ, როგორც ვთქვით, უსაფრთხოების თემას შევეხებით. ბატონო გოჩა, მოგეხსენებათ, რომ ეს გარემო საქართველოში რაც არის, ძალიან მყიფე ნიადაგია იმისთვის, რომ ველოდოთ სხვადასხვა სიურპრიზებს ჩვენი სამეზობლო წრეებიდან, რომელსაც ისტორიის მანძილზე, როგორც შორეული, ისე შუა საუკუნეების, თუ გინდა ეხლანდელი, ბევრჯერ შეუქმნიათ ჩვენი ქვეყნისთვის ეგზისტენციალური პრობლემები. დღეს დღევანდელი ვითარება ჩვენი ქვეყნის წინასაარჩევნო პერიოდს განიცდის, სადაც ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს ეგრეთ წოდებული მშვიდობის დასარღვევად. თქვენი შეფასება მინდა წინასაარჩევნო გარემოსთვის, რამდენად არის ქართული საზოგადოება ამისთვის მზად, ის სუბიექტები, რომლებიც მე რატომღაც მიმაჩნია, რომ არის ყოველთვის წინასწარ შეთანხმებული ხელისუფლების თამაში, რამდენად პასუხობენ ოპოზიციურ გამოწვევებს და ზოგადად ივანიშვილის სანქცირება ამერიკის შეერთებული შტატების მიერ არის თუ არა ეს ფაქტორი დღევანდელ არჩევნებში? საინტერესო მრავალი კითხვა არის ბატონო დავით, თქვენს ერთ კითხვაში. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ გარშემო მიმდინარეობს ფაქტიურად ცივილიზაციური დაპირისპირება აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. და ის, რაც მიმდინარეობს ჩვენ ქვეყანაში, ეს არის ფაქტიურად სარკისებული ანარეკლი იმისა, რაც ხდება მსოფლიოში. ივანიშვილის სანქცირება თვითონ ეს ხანგრძლივი პროცესი იყო, ეს არ იყო ერთ დღეში და ორ დღეში მიღებული გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ერთი არის, რომ ადამიანი თქვათ რაღაცა საქმეებში იყო ჩართული, და მეორე, აქ ყოველთვის ითვალისწინებენ პოლიტიკურ მიზანშეწონილობას, თუ რამდენად ეს საჭიროა ამა თუ იმ პერიოდში. ამ შემთხვევაში, ვინაიდან საქართველოს ხელისუფლებას უკავია ანტიამერიკული, ასე ვთქვათ, პოზიცია და ანტიდასავლური პოზიცია, სხვანაირად ამას ვერ შევაფასებ ბატონ ივანიშვილის განცხადებებს. ამ შემთხვევაში პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან ჩამომდინარე გაუხსენეს ძველი ამბები და შესაბამისად ის ძველი ფაქტებით ალბათ ამ სანქცირებას დაიქვემდებარა. ისევე როგორც მრავალი ოლიგარქი, რომელიც ყოფილი საბჭოთა კავშირის პერიოდიდან, ასე ვთქვათ, მილიარდების პატრონები გახდნენ ამა თუ იმ გზით, და ბოლო ჯამში გაუხსენეს და ყველას დაუყადაღეს მთელი მათი ქონება და ანგარიშები, რაც კი ჰქონდათ დასავლეთში, და ასევე აეკრძალებათ ალბათ იმ პირებს მათთან ურთიერთობა, ვისაც ადრე ჰქონდათ რაღაც საქმიანი ან ბიზნეს ან საბანკო ურთიერთობა. მოკლედ, ეს არ არის სასიამოვნო, ალამარტო იმიტომ, რომ ბატონი ივანიშვილი არის საკმაოდ მსხვილი ბიზნესმენი და მასთან არის ბევრი კომპანია და კორპორაცია დაკავშირებული პირდაპირ თუ ირიბად. და როცა საქართველოს მოქალაქეს, ალბათ საქართველოს მოქალაქესაც
ასეთ სანქციებში, ასეთ სანქციებს დაუწესებენ, ეს აუცილებლად იქონიებს გავლენას იმ კომპანიებზეც, რომელთ მათთან არიან დაკავშირებული პირდაპირ ანირებად. და ეს არ არის პატარა ქვეყნისთვის კარგი. ბატონო გოჩა, მე მესმის თქვენი სახელმწიფოებრივი აზროვნების რაკურსი ამ კითხვით, მაგრამ გულახდილად გეტყვით, მე პირადად როგორც ჩვეულებრივი რიგითი ქალაქი ქართველი დიდ ტრაგედიას ვერ უყურებ ივანიშვილის სანქცირებაში. მე პირიქით ვიტყოდი, რომ იქამდე დაგვიანებულიც კი იყო ეს ნაბიჯი ამერიკის, ნუ გეოპოლიტიკური გიგანტია, რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით შეუძლია თავისი ინტერესების კარნახი და შესრულება. და თქვენ იმდენად ამომწურალებად უპასუხეთ ამ შეკითხვას, მე აღარც შვლი საჭირო დავსვა კითხვა, ნუ თუ აქამდე არიცოდა ამერიკამ, რომ ივანიშვილი თქვათ მართული იყო რუსული პოლიტიკური წრეებიდან, ან ატარებდა მათ გავლენას, ან მე იმაზეც არ დავსვამ შეკითხვას, რა იქნებოდა მაგალითად ამერიკისთვის ოპტიმალური საქართველოში, იმიტომ ჩვენ ვართ ქართველები და ჩემამაყურებელმა იცის, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენი პირველი ამოცანა საქართველოში იყოს ხელისუფლება, რომელიც ქართული ხალხისთვის და ქართული ინტერესებისთვის იქნება უპირველესად კარგი. მაგრამ როდესაც შენ ისტორიის მანძილზე შენ გიწევს ყოველთვის ლავირება, არათუ ლავირება, არამედ ღვთისმსახურებაში ვიბრძოლია ისტორიულად იმის გულისთვის, ჩვენს ქვეყანაში რო გქონოდა მშვიდობა. ნუ თუ ჭკვიან კაცს დღევანდელ საუკუნეში არ უნდა ჰქონდეს იმის უნარი, რომ გამოიყენოს ეს პოლიტიკური ვითარება თუნდაც საკუთარ ქვეყანაში, არა მარტო მშვიდობის, არამედ გარკვეული აღმშენებლობის და დოლარის დასაგროვებლად. კი, კი, უნდა ჰქონდეს, რა თქმა უნდა, ბატონ დავით, მაგრამ აქ მრავალი ობიექტური და სუბიექტური მიზეზები არსებობს. იმიტომ რომ ჩვენ ადრეს ვისაუბრეთ ადამიანები, რომლებიც გამოსულები ვართ, ასე თქვა, ყოფილი საბჭოთა კავშირის წიაღიდან, უმეტესობას ეს განცდა, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც რუსეთში დააგროვა დოვლათი, სხვა ადამიანების მიმართ, სამშობლოს მიმართ ცოტა სხვანაირი დამოკიდებულება აქვთ. უფრო ისეთი, აი მაგალითად, მე მაქვს ფული და საქართველოს ჩამოვდივარ დასასვენებლად. იქ მარტო დავხარჯავ რესტორანში ფულს, მეგობრებს გავიხსენებ, სადაგებებს დავლევ და მე ისე ვაგრძელებ თავის საქმიანობას სხვაგან. და ის განცდა, რომ შენ ქვეყანაში რაღაცა გააკეთო, ისეთი, რომელიც ასე ვთქვათ, შექმნის ანკეს და არა მარტო თევზის მიუდა, რომ ადამიანებმა შეძლონ საკუთარ თავს მიხედონ, ეს უკვე სხვა დაწირთვას აძლევს მის მოქმედებას და სხვა რესურსებს და სხვა დამატებით დროს და ასე ვთქვათ, ყურადღებას მოითხოვს მისგან და ამის გაკეთება არავის არ უნდა. თუნდაც იგივე ბატონ ბიძინაზე რო ავიღოთ, კი, ბევრი აქვს დახარჯული სხვადასხვა, აი თეატრის აღდგენა, რაღაც ეკლესიების მშენებლობა და ასე შემდეგ, და მაგრამ რეალურად ავიღოთ და ვთქვათ, რამდენი ქარხანა აქვს მას აშენებული პირადად, რომელიც რაღაცას აწარმოებს და ხალხი არის დასაქმებული იქ, რომელსაც გააქვს ეს პროდუქცია საერთაშორისო თუ ადგილობრივ ბაზარზე. არ ვიცი, შეიძლება არის რაღაცა პატარ-პატარა, მაგრამ ისეთი, რომ რაიმე დიდი ეფექტი ჰქონდეს ამა თუ იმ რეგიონზე, მას ეს არ გაუკეთებია. შესაბამისად, მისნაირად არიან კიდე ბევრი ბიზნესმენები, მარტო ივანიშვილი არ არის, ბევრი არის ბიზნესმენი, რომელიც მოღვაწეობს. მაგრამ გარდა იმისა, რომ გაუკეთოს ლობირება სხვა უცხოური კორპორაციების ინტერესებს საკუთარ ქვეყანაში, სხვა მეტი დაკავებულები არ არიან არაფრით. ეგ არის ყველაზე ცუდი. მაგრამ ადამიანმა რო გააკეთოს რაღაც საკუთარი ქვეყნისთვის, ეს ალბათ ეს სხვა მენტალობას მოითხოვს. უფრო ქართულად მოაზროვნე უნდა იყოს ადამიანი და არა იმიდან, რაღაც იმპერიული ციაღიდან გამოსული აზროვნების ჩარჩოებში, რომელიც ჩარჩენილები არიან. აი ეს არის ყველაზე ჩვენი დიდი ნაკლი, რომელიც არსებობდა. ეს საქართველოშიც იგივეა, ბატონო დავით. საქართველოშიც ცოცხალია ეგა. მარტო რუსეთიდან არა. თქვენ ბრძანეთ, რომ ბევრი რაღაცა აქვს, ხო, გაკეთებულიო ივანიშვილს და რადგან ნახავთ თქვენ ბრძანეთ, ცოცხალია საუბარი.
მე ამ ნაწილში გარგვიჩვენი გავლილი პოლიტიკური ცხოვრებიდან, ჩვენი ერის, მე როგორც სოციალურად აქტიური ადამიანი, მაგრამ არა პოლიტიკოსი და ღმერთმა დამიფაროს, შეიძლება შეგედავთ მაგაში, იმიტომ რომ ჩვენ მივეჩვიეთ ქართველები და უფრო სწორად ვისწავლეთ და შევიცანით, რომ პოლიტიკაში თუ ვინმე მოდის და რამეს აკეთებს, ამას არ აკეთებს იმიტომ რომ ამას თვლის საჭიროდ რომ გააკეთოს ერისთვის ან ხალხისთვის. ასეთი გამოცდილება დაგროვდა რაღაც მიზნის მისაღწევად, რაღაცის ჩადება, რომ შემდეგ ამ მინიმალური პროცენტის მაგივრად მოიპოვო ხელში ძალაუფლება ხელისუფლების სახით. ჩვენ ნახეთ ივანიშვილის მიერ ჩადენილი ესეთი მანევრული დამოკიდებულებები, უფრო ტაქტიკური მე ვიტყოდი და მაინც ამას ქველმოქმედების სახეს არა, გვერდა. მე ავხსნე, მე რა მქონდა მხედველობაში. მე მქონდა არა როგორც პოლიტიკოსი, არა როგორც ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი, ბიზნესმენი. მაგრამ როგორც პოლიტიკოსი, რა თქმა უნდა, მას არ ეყოფინა არც გამოცდილება, არც განათლება უწყობს ხელს მას, არც მსოფლმხედველობა იმისა, რომ ქვეყანა მართვა, სახელმწიფოს მართვა და ბიზნესი, რაღაც ბანკის მართვა, ეს სხვადასხვა სფერო არის. ბანკი არის მკაცრად განსაზღვრული ორგანიზაცია, რომელიც საკუთარი და საერთაშორისო რეგულაციებით რეგულირდება. და იმაში ზის და ყველაფერი უკვე გაწერილია უკვე 50 წელი იქით, ასე თქვა. და იქ ადვილია მართვა, მაგრამ სახელმწიფო ეს ცოტა სხვა რამე არის და მითუმეტეს ქვეყანა მართვა ეს სხვა რაღაცაა. გაცრავათთან ჩაგერთვებით ხოლმე საუბარში, ალბათ ამ თქვენს ლოგიკაში ვერ დაგეთანხმებათ ბიზნეს ივანიშვილის პროპაგანდის სამსახური. ერთი ესეთი კლიპი არსებობს, სადაც ივანიშვილი ჩაიზე დაჯდა ამ ძუკნა დედაკაცებთან ერთად და ნიცშეს ეკამათებოდა ფილოსოფიურ გააზრებებში და ცოტა იყოს კომიკურად მეჩვენება რა. ანუ თვით პრეზენტაციას დავარქმევდი ამას თავისი იდიოტიზმის, იმიტომ რომ ანუ ახლა ვისაც შეხება ქონია ზოგადად ფილოსოფიასთან, ვისაც შეხება ქონია ლიტერატურასთან, ყველაფერს რომ თავი დაანებოთ, ვისაც სწორი საზოგადოებრივი აღზრდა აქვს მიღებული, სახელმწიფოებრივზე რო არაფერი არ ვილაპარაკოთ, ბიძინა ივანიშვილის ჰაბიტუსი არ ატარებს იმ ადამიანის შთაბეჭდილებას, რომ მას ამდენი თანხა, ამდენი ფული და ამხელა კაპიტალი დაეგროვებია მისი გამოცდილებით, განათლებით, ან უფრო სწორად უკაცრავად მე შეიძლება ვცდებოდე, მაგრამ უნდა ვთქვა იმას, რასაც განვიცდი. ამ კაცს აქვს კარგი ბუღალტრის იმიჯი და არაფერი მეტის. პირდაპირ გკითხავთ თქვენ და თქვენი აზრი მაინტერესებს. ივანიშვილის ქონება არის ეს საბჭოთა ხალხის დოვლათი თუ არა? მესა ეს შეიძლება ასეც იყოს. ახლა როგორც საბჭოთა კავშირი როდესაც ინგრეოდა, ძალიან ბევრი საუბარი იყო მაშინ, რომ ის ქონება, რომელიც ასე ვთქვათ, პარტიული ქონება იყო, პარტიული ოქრო, პარტიული ვალიუტა. დაახლოებით ჩვენ საუბრობთ, მგონი ადრე საუბარი იყო 700 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი, რაც იყო 80-იანი წლების ბოლოს. რაც დაგროვილი იყო საზღვარგარეთ მაგალითად და ასევე სხვა ქონებები, რომელიც რამოდენიმე ტრილიონი დოლარის იყო. ეს ქონება, ამ ქონების გადანაწილებისას ძალიან ბევრი ადამიანი ამსხვერპლა მაშინ რუსეთში, მოსკოვში. მაგრამ ამავე დროს სახელმწიფო ირჩევდა გარკვეულ პირებს, რომ მათ გაეწიათ კონტროლი, ანუ მათ სახელი იქნებოდა, მაგრამ ქონება სხვისი იქნებოდა. ქონება რომელი? იქნებოდა პარტიული, ასე თქვა, სისტემის. ანუ კომუნისტური სისტემის მე ხო, სისტემის მიერ არ კომუნისტური აქ უკვე აღარ ექმნებოდა, აქ უკვე გარდამავალი იყო ეს. და სისტემა, რომელიც ეს იქნება თქვა სამხედრო სამრეწველო სისტემა, ეს რომელიც სახელმწიფო სახელმწიფოში იყო, ასევე სხვა უშიშროების სისტემა, რომელიც ის ყველა საკონტროლებდა რაღაც მიმართულებას, შესაბამისად ყველა შეირდებოდა სადმე ფული, რომელიც ტრიალებდა, გააკეთებდა, შემოიტანდა შემოსავალს და მოხმარდებოდა იმ ამა თუ იმ სისტემას. ამისთვის საჭირო იყვნენ ადამიანები და ეს ადამიანები შერჩეულები იყვნენ, მათ მიეცათ გარკვეული უფლებები ამ ფულის ხარჯვისა და შესაბამისად ასე თქვა დანიშნული მილიარდები დაყარდათ ამას. მაგიტომ ეს ადამიანები თავისუფლად ვერ განკარგავენ თავის ქონებას. მე არ ვიცი ახლა ბატონ ბიზნეს კონკრეტულად ასეთ იმაში შერჩეული თუ არა, მაგრამ ფაქტი სახეზეა, რომ იქიდან ძალიან ცოტა ადამიანი დარჩა სოცხალი. იცი რა, სხვადასხვის რაღაცნაირ ტრაგიკომიკურ აურას ატარებს დღევანდელი წინასაარჩევნო გარემო და ანუ განსაკუთრებით ის მომენტი, როდესაც
ჩვენს თვალწინ იქნება ისტორია ფსევდოპატრიოტიზმის და ვიცით რატო ამბობთ ამას, კონკრეტული ფაქტები არსებობს, ჩვენ კარგად ვიცით როგორ ექცევიან ეგენი ქვეყნის ისტორიას და წარსულს. არაფერს არ ვამბობ გელათის ფრესკების ჩამოშლაზე, უყურადღებოთ როგორ აქ მიტოვებული იქაობა. პირდაპირი ღალატის ფაქტი არის საყდრესის აფეთქება და ძალიან ბევრი ფაქტი გროვდება იმისთვის, რომ ზოგადად შეიქმნა სწორი შეხედულება საქართველოს ისტორიის და კულტურის, მე არ ვამბობ დღევანდელი ეკონომიკის და განათლების მიმართ, ამათი პოზიციონირების, როგორც ხელისუფლების. ფაქტია ეს, შექმნილია რეგიონში ასეთი არამყიფე გარემო, რასაც ჰქვია საომარი ტალღა და მიმდინარეობს უკრაინაში. მე ვიტყოდი ალბათ ჩვენ საუკუნეში ერთ-ერთი უმძიმესი ომი, ომი რომელიც აერთიანებს როგორც ტრადიციული საბრძოლო მოქმედების დეტალებს, ისე ჰიბრიდულ და ისე სხვადასხვა ელემენტებს, რომელიც ჯამში იწვევს ტოტალურ განადგურებას. როგორი შეხედულება და აზრი მაინტერესებს ამ ომის ეკო საქართველოში და წინასაარჩევნო გარემო, რაზეც სხვადასხვაშორის აპელირებს ბიზნესის სამსახური, რაღაც დესტაბილიზაციურ ფორმატებს ხატავს. აი თქვენი ანალიზი მაინტერესებს აი ამ ყველაფერთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში გეტყვით ბალან დავით, ეს პროფესიონალი სამხედროები, ვისაცა განათლება რაღაცა წარმოადგენა, რა არის ომი, ომის მრავალი სახეობა არსებობს, მაგრამ არის ორი ძირითადი ბანაკი ომებისა. ეს არის ერთი არის, რომელიცაც აქვს მოგება ამა თუ იმ ერისთვის, მე მაგო ფინანსური, მატერიალური, ეკონომიკური, და მეორე არის, რომელიც ანადგურებს ერის, როგორც ფინანსურ, ასევე ეკონომიკურ და ყველანაირ მდგომარეობას. ადამიანები იხოცებიან დიდი რაოდენობით. აი მაგალითად რუსეთისთვის და უკრაინისთვის ეს დამანგრეველი ომია. ეხლა ბევრი ნუ იტყვის, რომ რუსეთის ეკონომიკა აიწია, ბლუმბერგმა დაწერა, მეშვიდე გახდა ისა, ეს ყველაფერი ზღაპარი არის. საშინაო მდგომარეობაში არის ფასები, ყველა საკვაო მეგობრები, შეგვიძლია შევეკითხოთ რა ღირს მაღაზიებში უკვე იქ პროდუქტები. ეს ერთი. მეორე არის ომი, არის წარმართული და ეკონომიკურად და ფინანსურად მომგებიანი იმ ქვეყნებისთვის, რომელიც ირიბად არიან ჩართულები, რომელიც არიან ნეიტრალურები, მაგრამ ირიბად ჩართულები. ირიბად ჩართვას რას ნიშნავს? თქვა, თამარაგებს გარკვეული მატერიალური საკითხებით, თქვა, ეს იქნება რაღაცა პროდუქტები, ეს იქნება რაღაცა საფოცხოვრო ნივთები, ეს იქნება რაღაც შეიძლება შეიარაღების მომენტებით, სხვადასხვა ფინანსური ოპერაციები. ეს ასეთ ოპერაციებს მაგალითად ავიღოთ ლიტვა. ლიტვა როგორი ანტიერუსულია და როგორი ისა, მაგრამ 2 მილიარდი დოლარის ღვინო გაყიდა რუსეთში გასულ წელს, ხო? მშვენივრად მშვენიერი მოგება ნახა. ისინი ყველა აკრიტიკებენ, მაგრამ მეორე მხრიდან ეკონომიკურ სარგებელს ნახულობენ. ჩვენ არც ეკონომიკური სარგებელი გვაქვს მანდა სერიოზული რამე და არც ისა, და პლუს კიდე ჩვენმა ხელისუფლებამ ფაქტიურად მხარე დაიკავა, ანუ რუსული მხარე დაიკავა. კი ძახიან ოფიციალურად არა, ეს ასე არ არის, მაგრამ ფაქტი არის ის, რაც მიმდინარეობს, ხო? თქვილად ახლა ამოდენა ქვეყნები ევროპისა და იგივე თუნდაც ამერიკის თავრობა ამდენ ყურადღებას მაგას არ დაუთმობენ, ეს ასე რო არის. საქართველოს ხელისუფლებას უნდა დაეკავებინა ნეიტრალური პოზიცია, საქართველოს ხელისუფლებას უნდა დაეკავებინა მაქსიმალური კონსტრუქციული ურთიერთობები როგორც უკრაინის, ასევე რუსეთის ხელისუფლებასთან და გამოეყენებინა ორივე ფაქტორი და ქვეყნის ეკონომიკური კეთილდღეობისთვის პირდაპირ ამ სხვის მნიშვნელობის ცინიკურად ჟღერს, მაგრამ ეს ასე არის. ავიღოთ გეუბნების კიდევ ბალტიის ქვეყნების მაგალითი. სახელმწიფოებზე თუ მიდგება ლაპარაკი, აქ იმდენად ცივი გონებით უნდა იაზროს ხელისუფალმა, რომ აქ არჩება სენტიმენტების ადგილი, ამიტომ უნდა გამოსულიყვნენ საკუთარი ქვეყნის ინტერესებიდან. მაგრამ იცით რა არის, მე უყურებ ამ პროცესებს, მე ესეთი განცდა მაქვს, რომ რო გითხრათ, რომ არ უცდიათ ჩვენი როგორც საქართველოს ამ კონფლიქტში მხარეთ ქცევა, მე ამას ვერავის ვერ დავეთანხმები, იმიტომ ეთქობა ყველას აქ თავისი ინტერესი ამ ომში ვიღაცა გახადოს მხარე.
მაგრამ რა არის იცით, მე ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი იმას, რომ საქართველოს ხელისუფლება გახდებოდა მხარე თანაც რუსული. მე ასე არა, ამას უბრალოდ ვერ წარმოვიდგენდი, თორე ის რომ რუსეთთან ვიღაცას გარკვეული ურთიერთობა შეიძლება ქონოდა, თუნდაც ივანიშვილი, თუნდაც გარკვეული, ეს არ მიკვირს, იმიტომ არ მიკვირს, რომ ჩვენმა გეოპოლიტიკურმა თანაცხოვრებამ და უახლოესმა ისტორიამ გარკვეული ურთიერთობები კარგი თუ ცუდი შექმნა ამ გეოპოლიტიკურ განეჩში. მაგრამ გამოხვიდე საკუთარი მოსახლეობის წინაშე. წინას აარჩევნოთ. პლუს ამას სპეციალურად უკეთებ მარკირებას და ბოდიში მოიხადო ცარიელი სიტყვების ფასად, სადაც არც სინანული არ ჟღერს რეალური, სადაც არც გარემო არის საამისო შექმნილი და ყველაფერი გააკეთო იმიტომ, რომ შენ შეიქმნა სენტიმენტები და უწოდინარ ხალხში გააჩინო სახელმწიფოებრივად აღუზრდელ ხალხში, აუზრდელ ადამიანებში გააჩინო ეგრეთ წოდებული ილუზია იმისი, რომ ეს კაცი რაღაცას გააკეთებს სამომავლოდ, ამიტომ მოდი ვაპატიოთ რა შეცდომებიციო. აი დაახლოებით ამ დონეზეა დასული ქართული ოცნების ცენტრალური ფსიქოლოგიური თუ ფსიქიატრიული გონება და ამასობაში აი ამ სიტყვებს ივანიშვილის, რომელიც არის სახელმწიფო მოხელე, გვინდა თუ არა ასე ქვია მას დღეს საქართველოში, ეწირება ჩვენი ქვეყნის იმიჯი და შეურაცხყოფა ადგება იმ მიცვალებულების სულებს, რომლებიც ნებსით უნებლიეთ ხო ამ ომებში უბრალოდ გარდაიცვალნენ და დაიღუპნენ და განადგურდნენ და მით უმეტეს ამას განიცდის ის ადამიანები, ვინც დაკარგა დედები, შვილები, ძმები, ნათესავები და ეს აღარ არის უკვე როგორც ასეთი გაგებით ჩვეულებრივი შეცდომა, ეს არის ღალატი ბატონო გოჩა. ღალატი შეიძლება ასე ჩაითვალოს ბატონ დავით, მაგრამ ეს ერთი მე აქ ორი მხარე არის. როდის იხდი ბოდიშს? ბოდიშს იხდი ლაჩრული პოზიციიდან თუ ბოდიშს იხდი ძლიერი პოზიციიდან? საქართველოს სამწუხაროდ ვერ გაიზარდა, რომ შენ რეგიონში ქონდეს ძლიერი პოზიცია, გინდა სამხედრო პოლიტიკური, გინდა ეკონომიკური, გინდა ფინანსური. კი იტყვიან, რომ ეხლა აი ბიუჯეტი გაიზარდა, რამდენიმე მილიარდით გაიზარდა, მაგრამ ის ხარჯზე გაიზარდა, წამოსული ემიგრანტების გზავნილების ხარჯზე, ასევე ინფლაციის ხარჯზე, რომელიც გაორმაგებული არის, ხო? იმასთან შედარებით, რაც იყო თქვათ, თუნდაც სააკაშვილის დროს, თუნდაც სააკაშვილის დროს. და ეს არ იძლევა, ეს გუშინ თუ 1 ლარი და ლიტრა ბენზინი და დღეს 2 ლარი და ლიტრა ბენზინი, არა, ეს არ ნიშნავს, რომ შენ ეკონომიკური კერძღეობა გაგიუმჯობეს და ეს იმას ნიშნავს, რომ მაღალი ინფლაციის შედეგად და ფასებმა მოიმარეს, ხო? შესაბამისად, მან ლაპარაკი იმიდან, როდის იხდი შენ ბოდიშს, რაღაც დიდი მნიშვნელობა აქვს. სამწუხაროდ ძლიერის პოზიციიდან რეგიონში რომ მოეხადა ბოდიში, თქვა ციტვიერად, მაგრამ ამ ბოდიშს შეიძლებოდა სხვანაირი შედეგები მოხდოდა, უფრო მოკრძალებული შეფასებები და რა ისეთი ბოდიში და განაგლებული ასე თქვა გამოვიდა, რომელიც წამოვიდა სამხრეთ იმიდან, რა ქვია, ცხინვალის რეგიონიდან, თქვა რა და ხომი იყო ხო ხომი იყო ეს ახლა აი ბოდიში რა შეიძლება მოდი ჩვენ დავუბრუნდეთ ცოტა ადრინდელ პერიოდს, რა მოხდა საქართველოში ბოლო 14 წლის მანძილზე, რა უფრო სწორედ 2008 წლიდან დაწყებული. საქართველოს დაუწესეს ეს ემბარგო იარაღის შესყიდვაზე. ემბარგო ჰქონდა პირდაპირ ასე შეშულებელი. დასავლეთ ბოდიში და ეს შეიძლება მე და თქვენ ვიცით, მაგრამ აყურებელი რომელიც გვყურებს, წესით არ უნდა დაწესებულიყო ეს ემბარგო, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ომში ჩართული, ახლა მოგეხსენებათ უკრაინას რა სახის იარაღს აწოდებენ, აწოდებენ კლასიფიცირებულ მაღალი ხარისხის იარაღს და ჩვენ 2008 წლის მერე დაგუწესეს იარაღზე და მის შეძინაზე შეზღუდვა. აი მე მინდა რომ უფრო დეტალურად გაარკვიოთ ქართველები ამ ყველაფერში, რატო მოხდა ეს ამბავი. ახლა გეტყვით, ეს იყო გამოწვეული 2008 წლის კონფლიქტის გამო. მაშინ როდესაც და მე ამაზე დიდი გავლენა მოახდინა თვითონ ტალიანის დასკვნა. ხო და იმას აღარ გავიმეორებ რა წერია იქ, ხო? შესაბამისად ჩათვალეს მაშინ ამერიკაში და ნატოს წევრის ქვეყნებმა, რომ საქართველოსთვის დაეწესათ ემბარგო იარაღის შესყიდვაზე.
და ჩვენ ფაქტიურად არაფერი ვერაფერს ვერ ვიყიდით, ალბათ მარტო პოლიციისთვის პისტოლეტები თუ იქნებოდა ან რაღაც ტყვია წამალი პატარა. სამწუხაროდ ეს ფაქტი არის. რატომ, რა მიზეზი, რა ის არის, ეს არის გამოძიების საკითხი და სამხედრო ტრიბუნალის საკითხი, რომელსაც უნდა დაედგინა ეს ყველაფერი, რომელიც არ შედგა. და აი ეს არის პრობლემა. სამხედრო ტრიბუნალი გამოძიება რო ჩატარებულიყო, აუცილებლად მოხდებოდა მაგისი, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, გამოვლინება და გამჟღავნება და ყველას მეცოდინებოდა თუ რატომ მოხდა ეს ყველაფერი, რატომ დაგვიწეს ეს ემბარგო. საცავად, მაგრამ დღეს უკვე სპეკულირებს დღევანდელი პოლიტიკური გუნდი, თუმცა ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან მაგან გამოძიება ჩაატარა, ყველაფერი კარგადაც იცის, მე მაგალითად ათეულობით ფაქტზე დამკითხეს პროკურატურაში და თქვენ უბრძანებთ, რომ სამხედრო პროკურატურის გამოძიება და ეს ტრიბუნალი საერთოდ ქვეყანაში არ არის სამხედრო პროკურატურა და არ არის ტრიბუნალი, ესეთი რაღაცა არ არსებობს. ჩვენ გვაქვს მაგის ანალოგი, არის მურუსიძის სასამართლო, რომელიც შეკრულია ივანიშვილის ხელისუფლებასთან და ისე უკრავს, როგორც მაგას უხარია და რაც შეეხება ემბარგოს დადებას, არ ვიცი ისიც რა მოსახლეობა, მაგრამ ეს იყო საქართველოს მხრიდან იარაღის ვაჭრობის საკითხი. და სწორედ აი ამიტომ მოხდა საქართველოსზე ემბარგოს დადება, ეს ძალიან კარგად იცის ივანიშვილის ხელისუფლებამ, მაგრამ ერთ დროს თვითონ ვაჭრობდა ანგოლაში იარაღით, ეხლა სააკაშვილის მხრიდან იარაღით ვაჭრობა ნამდვილად არ გაუკვირდება მაგას. რეალური ფაქტი არის ეს, იმიტომ რომ ფოთის პორტში შემოდიოდა იარაღი დათვირთული გემი და შემდეგ მიდიოდა სირიაში და ეს ფული იყო ამერიკის შეერთებული შტატების მოცემული ფული. ყიდულობდნენ იარაღს და მერე ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ იყენებდნენ, ყიდიდნენ იარაღს სირიაში. და აი ამიტომ მოხდა საქართველოს ემბარგოს დადება და შეგვიწყდა იარაღის ყიდვის შესაძლებლობა. ამ გადაწყვეტილებებს ჰქონდა თავისი სამართლებრივი და არამარტო სადაზვერვო და კონსპირაციული დებულება. ამიტომ როდის გადაწყვეტენ ამაზე ლაპარაკ საქართველოში, როდის მიაწოდებენ ხალხს ამაზე ინფორმაციას, მე არ ვიცი, მაგრამ ეს ყველაფერი დოკუმენტალურად უდევს დღევანდელ ხელისუფლებას, მაგრამ ამაზე არ ლაპარაკობს. სამხედროდ კი უდევს, ეგ მაგიტომ არის საჭირო სამხედრო ტრიბუნალი. სამხედრო ტრიბუნალი იძიებს ყველაფერს, ხო? მაგიტომ სამხედრო სასამართლო სისტემას არ არსებობა, ეს არის დიდი პრობლემა საქართველოში. იმ სამი ომი გამოვიარე და სამხედრო ტრიბუნალი არ გაგვაჩნია, რომ ეს ყველაფერი მოიძიოს, დადოს რეკომენდაციები, შეიმუშაოს ბოლოს და ბოლოს შეცდომები დააფიქსიროს და ასე შემდეგ. ეს ახლა მთლად ეს ბატონო თქვენი აზრით რატო არ არსებობს სამხედრო ტრიბუნალი, იმიტომ რომ დაიმალოს ამათი დანაშაული? კი, ეს სააკაშვილმა გააუქმა თავის დროზე და მაგითომ არც სამხედრო პროკურატურა არის, არც სამხედრო მოსამართლეების, არც ადვოკატურა. შესაბამისად, ახლა მაგის გამომძიებელი არავინ არ არის. ახლა აიყვანოთ რიგითი გამომძიებელი, ის ვერ გამოიძიეს ტანკისტების ქმედებას და ვერც არტილერისტის ქმედებას და ვერც ფრინავების მოქმედებებს. მოსახლეობა მარიცის ვერ ერკვევა და ვერც გაამტყუნებთ, იცით? იმიტომ მოსახლეობა შეიძლება ფიქრობდეს, რომ ჩვეულებრივმა სამოქალაქო სასამართლოს მოსამართლემ შეუძლია ჯარში მომხდარი დანაშაულის შესახებ გადაწყვეტილება მიიღოს. არ ხდება ეს, ბატონებო და ქალბატონებო, ასე. საერთოდ ჯარი არის სახელმწიფო სახელმწიფოში და ის არ ეკლავს ერის და სახელმწიფოს და ხელისუფლების სულისკვეთებას. ეს არის ძალიან რთული ორგანიზმი და ეს არის სახელმწიფო სამსახურის ყველაზე რთული ფორმა და როდესაც შენ გყავს ჯარი და გაქვს სახელმწიფო, ვალდებული ხარ, რომ ამ ორგანიზმმა იმუშაოს გამართულად. ამიტომ არის ასეთ ქვეყანაში, რომელსაც ჯარი ყავს, საჭიროა სამხედრო მიმართულების ელემენტები არსებობდეს და ინსტრუმენტები. გაუქმებული იყო სამხედრო პროკურატურა, გაუქმებული იყო სამხედრო ტრიბუნალი, იგივე სასამართლო და თავიდან ბოლომდე მიიპრიხვატეს იქ, რასაც უნდა იმას აკეთებდა, გინდა უგულავა ომის დროს, გინდა შესყიდვების დროს ეკონომიკის მინისტრი, თავდაცვის მინისტრი და დღეს ფაქტიურად იცვლებიან მინისტრები და უწყებებს იბარებენ ადამიანები, იქ ხვდებათ ჩადენილი დანაშაული და ამას სამართლებრივი შეფასება
ძებები არ ეძლევა და ფაქტიურად ის ახალი მოსული კაცი, რომელიც წინა ministris ჩადენილ კრიმინალს იბარებს, ხდება თანამონაწილე სახელმწიფო დანაშაულის. ამას სამართლებრივი შეფასებები ბატონო გოჭა არ მოყვება ხოლმე და ხელში ვიღებთ გამოუსწორებელ ვითარებას. დიახ, ახლა მე მაგითომ ახლა გავამახვილო ყურადღება მაგიდან დაწყებული ამბარგო, ახლა მოდით დაუბრუნდეთ, რაზეც საუბრობდით. ეს მეორე მომენტი იყო, რომ რომელიც ჩვენ არ გამოვიყენეთ, ეს არის, რომ ჩვენი ქვედანაყოფები იყო ერაყში, ჩვენი ქვედანაყოფები იყო ავღანეთში, კოსოვოში და ჩვენ ვერანაირად ვერ მოვითხოვეთ აგვე ჩაგვეტარებინა იმ ჯარის მშენებლობა, რომელიც ჩვენ ქვეყნის ინტერესებს დაიცავდა მომავალში. ვერ მოვითხოვეთ საჭირო აღჭურვილობა, ვერ მოვითხოვეთ რაღაც საკითხები, რომელიც აი როგორ გითხრათ, აი მაგალითად იგივე ჰაიმარსები რომ ვეთხოვათ, ხო ჩვენ ჯარის ბიჭები ხო უყურებდნენ ახლა ერაყში რას იყენებდნენ, როგორ იყენებდნენ, სწავლობდნენ, მონაწილეობდნენ თვითონ ოპერაციებში. შესაბამისად ის აღჭურვილობა, რომ ჩვენც მიგვეყოთ, ჩვენი ჯარი ყოფილიყო ასე თქვა აღჭურვილი თანამედროვე დონეზე, მაგის საშუალება იყო. უბრალოდ არავინ არ მოითხოვა. უბრალოდ არავინ არ იცოდა რისთვის და რატო და ასე შემდეგ. ანუ განვითარებისთან არის გეგმა, ანუ ჩვენ გავუშვით მომენტი, რომ ჩვენი ჯარი ყოფილიყო აღჭურვილი და გაწვრთნილი თანამედროვე ნებისმიერი როგორც დასავლური სახელმწიფოებს ეს გააჩნია. მაგრამ ეს მეორე მომენტი. მესამე, რომელიც ჩვენ გავუშვით ხელიდან, ეს არის შიდა უსაფრთხოება და სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხებში ფაქტიურად ჩვენ არ აკვავს კადრები. ჩვენ აკვავ ისინი, რა ქვია იმას, სოციალური ქსელების ზონდერებს დავარქვი, მაგრამ სოციალური ქსელების ზონდერები, რომლებიც დაკავებული არიან კლავიატურის ისინი, რა ქვია, არწივები ასე თქვათ რა. მათ ანუ ჩვენ ვერ ჩვენ არა გვაქვს ნუ დავარქვათ ესა სახელმწიფო უშიშროების სასწავლო ცენტრი. ამიტომ რომ ოპერატიული თანამშრომლის გაზრდა ეს 7-8 წელი უნდა სუნცირე ინტენსიური სწავლა და პრაქტიკა და მოქმედებების შედეგად. ჩვენ ვერ ხო საოდ უნდა ჩავერიო. თქვენ ბრძანეთ რომ და სწორია რომ ჩვენ იერაღზე შეზღუდვა გქონდა და თავისთავად როგორ მოგცემდნენ ჩვენ აღჭურვილობას თუ ჩვენ იერაღზე გქონდა შეზღუდვა, ეს ერთი. მერე მეორე ამ მისიების შესახებ მინდა ვილაპარაკო რა, იმიტომ რომ ფაქტიურად მე მგონი ამერიკის შეერთებული შტატების მერე ერთი ქვეყანა იყო და მერე ვიყავით ჩვენ, რომელსაც ყველაზე დიდი კონტინგენტი ყავდა ეგრეთ წოდებულ სამშვიდობო მისიებში. და პირდაპირაც რო ვილაპარაკოთ ეგრეთ წოდებული მისიები, იქ ჩვენ ჯარ საბრძოლო გამოცდილებას ვერაფერს ვერ აძლევდა. ეს იყო ტიპიურად ოკუპაციის მოქმედი ოპერაცია, არის ყო ტოტალური ომი, რა ტოტალური ომის გამოცდილება არ ხდებოდა რა არა ნები აფხაზეთში და ცხინვალის მიმართულებით. აი ეს რომ შემიფასოთ ამაზე რომ ვილაპარაკოთ. ახლა გეტყვი, ეს არის კი საექსპედიციო ქვედანაყოფებში მონაწილეობდნენ ჩვენები, კი გათანხმებით მაგაში, რომ ეს იყო ამ საექსპედიციო ჯარების ასე ვთქვათ მონაწილე და გარკვეულ ამოცანას ასრულებდა. მაგრამ აქ ეგ არ არის, თავი ის არის, რომ ჩვენი ოფიცრები შესაძლებელი იყო ჩართულები ყოფილიყვნენ штабის მუშაობის დაგეგმარებაში მაგალითად. იმიტომ რომ როგორ მუშაობდა ეს სისტემა, როგორ მუშაობდა რადიოელექტრონული დაზვერვის ქვედანაყოფები, როგორ მუშაობდნენ სპეცრაზმის ქვედანაყოფები. შენი ხახა რუშვალო გუყურებ თრომოეთხოვათ ჩვენებს რომ ჩაერთოთ ისე რაღაც სწავლებებში მაინც, არა? ანუ მიიღოთ მონაწილეობა, მაგრამ არავინ არ ეთყოდა უარს. მაგიტომაც ჩვენ ხონდა ამის შანსი. შეიძლება ეს ასეც იყოს და ჩვენმა ჯარმა მიიღო ეს გამოცდილება, ჩვენ არ ვიცით ახლა, მე არ ვიცი. მე ვიმედოვრე რომ ეს ასე არის. მაგრამ მაგაზე არა, ეგ არ არის თავი. აი ემბარგო დაწესებული იყო მაშინდელი სააკაშვილის ფაქტორის გამო. მაგის გამო იყო. მაგრამ 2012 წელს პროფესორი 13-14-ში ეს მოიხსნა. და პირიქით დაიწყო მოლაპარაკება საჰაერო თავდაცვის სისტემის გამონტაჟებაზე საფრანგეთმა, როგორც გააკეთა, ხო? ნუ მიმდინარეობდა მოლაპარაკება, გააკეთა თუ არა არ ვიცი, მაგრამ მე ვიცი რომ მიდიოდა მოლაპარაკება.
მაგიტომაც ეს ყველაფერი ჩვენ შანსი გავუშვით, რომ 2012 წელს შეიძლება დაწებულიყო სუფთა ფურსლიდან ეს ყველაფერი, აღვაჭრუა ჯარი, მოგვემზადებინა მაქსიმალურად ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები, გაგვემაგრებინა დემოკრატიული ინსტიტუტები, როგორც არის პარლამენტი, სახელისუფლო ინსტიტუტები, ასე ვთქვათ, ხელისუფლება, გაგვესაზღვრა უკვე საზღვრების დემარკაცია მომხდარიყო ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან. ჩვენ არ გვაქვს საზღვრები, ჩვენ არ აქვს დადგენილი საზღვრები არც აზერბაიჯანთან მთლიანად, არც სომხეთთან, არც რუსეთთან, არავისთან არ აქვს დადგენილი საზღვარი, გარდა თურქეთისა. ანუ ეს ყველაფერი გასავლელი იყო. მე იმას ვამბობ, რომ ჩვენ ეს პერიოდი ფაქტიურად გავატარეთ იმაში, რომ ისინი, რა ქვია, ოცნების ხელისუფლება იძახდა, რომ ნაცია ასეთი იყო, რა ქვია, ნაციონალური მოძრაობა იყოს ისხლიანი და ასე შემდეგ, ბოლო 12 წლის მანძილზე მარტო მაგისთან და არაფერს არ იძახდნენ. და მეორე მხარეზე ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტი, ასე ვთქვათ, კომპანიები იძახდნენ, რომ აი ასეთი უნიათო მთავრობა და ასე შემდეგ. და ერთმანეთის ლანძღვაში იმის მაგივრად, რომ მიეხედათ სახელმწიფო ინსტიტუტებისთვის, მიეხედათ ეკონომიკისთვის, მიეხედათ საბანკო სისტემისთვის, მიეხედათ ხალხისთვის. პირველ რიგში. ანუ მე რატო გეთანხმებით, რა თქმა უნდა, მაგრამ მე რატო ახსენე, ვთქვათ, ეგრესოდებული მისიები და თქვენ მოგეხსენებათ, საბერძნეთი ნატოს წევრი ქვეყანა იყო. აი ძალიან მოკლე შედარებისთვის, რა საზოგადოებამ რო დაინახოს ამათი აზროვნების და ამათი მიდგომის ხარისხი რა ქვეყნის მიმართ. საბერძნეთი დღემდე არის ნატოს წევრი ქვეყანა, მაგრამ ერაყში ყავდა დაახლოებით 10 კაცი თუ 7 კაცი და ისიც ექიმები ჩამოდიოდნენ, აწევდნენ დროშას, დაწევდნენ დილას დროშას და დამთავრდებოდა. 1500 კაცი, 800 კაცი, ბოლოს მე მგონი 750 კაცი. და რამდენი მსხვერპლი, რამდენი დასახიჩრებული, რამდენი დაინვალიდებული და ამას მე ვიღებ ჩემ თავზე და მე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი, რომელიც პირდაპირ უკეთებდა შეერეგებულ ძალებს დემოკრატიულ კონტროლს, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ იქ ისეთი მკვლელობებია ქართული ჯარისკაცების მომხდარი, რომელზეც სრულყოფილი გამოძიებები არ არის ჩატარებული და სიცრუეებია გადმოცემული დაღუპულებზე კონკრეტული ფაქტები, მაგალითად მოკვლეული, მოძიებული და დადებული ორგანიზაციის სახელით. გარდა ამისა, კორუფცია, გაქანებული კორუფცია და ქართული ჯარისკაცების დამცირება არაადეკვატური სამეთაურო რგოლიდან, როგორიც იყო მაგალითად ამერიკელების გადაყრილი ნაგვის მობოჭვა ქართული კონტინგენტის მიმართ, ძალიან ბევრი არასწორი ხდებოდა. თუნდაც იმ ოპერაციებში ჩართვა, სადაც საქართველოს ჯარისკაცის სიცოცხლე უფრო ნაკლებად ღირებული იყო. გასაგებია, გაუმართაობა, უწესრიგობა შეიძლება ყველგან იყოს მომხდარი, მაგრამ ის ხო შემდგარი ფაქტია, რომ ჩვენმა ერმა სისხლი გაიღო ამ ოპერაციებში მონაწილეობისთვის. ეს ისტორია, მაგრამ რა მივიღეთ ჩვენ აქედან? დიმისა, რომ უკვე ლაპარაკია იმაზე, რომ გააჩეროს ევროკავშირმა უვიზო მიმოსვლის რატიფიკაცია და ხელშეკრულება, უკვე ლაპარაკია იმაზე, რომ საქართველოსთან გაწყდეს ურთიერთობები. აი ამაზე მაგ ლაპარაკი. საბერძნეთმა ვაკაცით თავისი სახელმწიფოებრივი გეგმა გადაჭრა და მისი ქვეყნის დროშა აწია და ჩვენ ჩვენი სისხლით გამოდის, რომ ვერაფერი ვერ გააკეთებს. აი მაგეც კი მეყავდა, ბატონ დავით, აი ჯერ დაუბრუნდეთ იმ ბოდიშს, მოხდენილ ბოდიშს. აი როდესაც თუ ჩვენ ის აწყობილი სისტემა გვექნებოდა უკვე ძლიერი ინსტიტუტები, ნუ შედარებით ძლიერი ინსტიტუტები, ჯარი თავის ადგილზე და თავის დონეზე, მაგ შემთხვევაში შენ საუბრობ ძლიერის პოზიციიდან. და ამ შემთხვევაში შეგიძლია აჩვენო ჩემი ბოდიში თქვენ, თუ არა და მოხდება ურო სხვანაირად. და ამას რო ხედავს მოწინააღმდეგე, მაგაზე უკვე სხვანაირი საუბარი მიდის. და არა ისეთი, რომელიც ახლა დაიწყო და ეს რუსულმა პროპაგანდის, ასე ვთქვათ, ჯგუფებმა გააჟღერეს, რაც შეიძლება ყოველდღე ატრიალებენ რამის.
მეორე ეს ბოდიში რომელიც ბატონმა ბიძინამ განაცხადა ეს იყო უფრო ალბათ ემოციური ვიდრე პრაქტიკული და სახელმწიფოებრიობი ბატონო ახლა ჩვენ რატო უნდა მოუხადოთ ბოდიში მართლა იმ ადამიანებს ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა საქართველოს წინააღმდეგ ტერს როგორ უნდა მოუხადო ბოდიში ბატონო ჩვენ ხო არ გადა ჩვენ ხო არ გადავსულოთ რუსეთში და არ დაგვიწყია იქ ხოცვა ხო ბატონო გოჩა საუბარს არ გაწყვეტებთ რომ ივანიშვილი როგორც იყო ჩაგეკითხებით თქვენ ახლა ძველი თაობის კაცი ხართ ასე გქვია მეხსიერება თქვენი უფრო კომპეტენტურია ვიდრე ჩვენი შეგიძლიათ დაახლოებით გითხრათ აი აფხაზეთის ომის ხინვალის ომი სამხედრო პროკურატურას თუ ქონდა სისხლის სამართლის საქმეები ჩადენილი თუმცა გენოციდის ეთნოციდის ან სამოქალაქო პირების წინააღმდეგ უბრალო დანაშაული ის ფაქტებზე. კი, გაკეთებული 20000. ახლა მე ვეყრდნობი მოფიცრებს სამხედრო პროკურატურისა რომელიც მუშაობდნენ თქვა ფოცში. და მათი სიტყვებიდან მე უბრალოდ მათ დავეყრდნობი დაახლოებით 20000-ზე მეტი საქმე იყო აღსრული აფხაზეთში მარტო სამოქალაქო პირების მიმართ დანაშაულები რაც ჩაიდინეს ამ კონფედერანტის თუ რა ქვია კონფედერაციის ეგრეთ წოდებულმა ბანდიტებმა და პლუს რუსებმა და კაზაკებმა სულ ერთად დაახლოებით განსაკუთრებით მოხუცი ადამიანების მიმართ რომელიც მიზან მიმართულად ხოლსავდნენ მოხუცებს ხრეტავდნენ საკუთარ სახლებში მაგას მე ახლა დავდგე და ბოდიში მოუხადო, მაგასა მე გავაძლიერებდი ინსტიტუტს და ის ადამიანები განაშორს არიან, რა თქმა უნდა, ისინი პირიქით ამაყობენ კიდევას, რომ ეს ჩაიდინეს იმ ჩრდილოკავკასიაში და აფხაზეთში და ის. მაგრამ იმ ადამიანებს ჩვენ მიზანმიმართულად მე ვაღიარებ, ჩვენ იმათ მიზანმიმართულად ნენელა ვანადგურებით. შევარნადის დროიდან დაწყებული. მაგრამ ეს შეწყდა ეს მათი განადგურება და დაიწყეს მათი საჯდომის ლოყვა ბოდიში მაგამოთქმაზე. იმის მაგივრად რომ ეს ადამიანები დაშჯილიყვნენ. არავინ არ დაუშია საქართველოს სახელმწიფოს დამნაშავეები არ დაუშია. თანასაშვენებლად, ან სასტიკად, ან კაცრად, არანაირი დაშჯა მათ არ მიუღია. შესაბამისად ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა ეს. სანამ ბოდიში მოიხდი. დამნაშავეები უნდა დასაჯდნენ. და მტერს ბოდიშს არ უხდი. შენს ტერიტორიაზე, შენ სახლში შემოვიდა, შენ გაგანადგურა. ეს ემოციები არ არის, ეს ფაქტი არის, ეს ჩვენ ქვეყანა დააზარალეს. ლაპარაკი იმის, აი მაგალითად რო საუბრობს, რომ აი ეს ამერიკამ უთხრა, ელცინს და ელცინმა მერე გააკეთა ეს. ეს არის ზღაპარი. ეს ყველაფერი არის ზღაპარი. ეს მხოლოდ ემოციებია, ეს არის შეთქმულების თეორიების მოყარულებისთვის, რომ რაღაც ისტორიები წამოაწყო. ja im kazakebs da imas aravisti aravis ar ubrzanebia matvis ro shedi da mokhutsebi dakhotse kartvelebi dakhotse imetoro kartvelebi arian gandeone isen imetoro esedia isen sakartvelodan chasulebi iqnen anase shemdeg kho a chveni mkhridan faktiurad vints ki rame daashava batmo david chveni mkhridan qela tsikheshi moqda shevarnadzis tros qela tsikheshi ishda emkhadoloba shemak qela ze didi danashaulebrevi dashgupeva romalets ipo რა ვიცი ალბათ ცნობილია თქვენთვის ეს არის ხედრიონში იყვნენ ძირითადად თავმოყარიდები და ყველამ ფაქტიურად ციხე გაიარა ანუ ჩვენი საქართველოს ხარეზე ვინც კი რამე დააშავა ყველამ მეტნაკლებად აგო პასუხი და იქ ეროვნული გმირია იქ ხო იქ ბასაევი იყო ეროვნული გმირი იქ ისინი იყვნენ რუსულის გრუს დაზვერვის აგენტები გელაევი და მათი ჯგუფებები ასე ვთქვათ მუშაობდნენ. მაგრამ ჩვენ რა გავაკეთეთ? ჩვენ არაფერი არ გაგვიკეთებია, რომ ჩვენი თავი დაგვეცვა. ჩვენ არაფერი არ გავიკეთებია, რომ დამნაშავეები დაგვესაჭა. აი 4-2-ია როგორ მოკლა, ხო ადამიანი გადმოვიდა, შოვი მოკლა და წავიდა. არავის არ დაუჯია. ხო და მაგიტომაც ეგ ადამიანები არა, ეგ ადამიანები ესე შენ თუ არაფერს არ აკეთებ იმისთვის შენ იყო სახელმწიფო და შენ არაფერს არ აკეთებ იმისთვის რომ ტერმა იცოდეს რომ შეიძლება პატარა ქვეყანა ხარ მაგრამ შეიძლება გაუმკლავდე მათ დედამიწის ნებისმიერ წერტილში როგორც ამას ისრაელი აკეთებს მაგალითად არა ეს იქნებოდა ეს არის ლაჩრული პოზიციიდან დაძახებული
ბუდიში ემოციებზე აწყობილი და სახელმწიფოს ემოციებზე არ აშენებ. ემოციები მხოლოდ თან როგორ გითხრათ გზაურობს ამ მიმართულებით სახელმწიფო შენებლობასთან ერთად, მაგრამ სახელმწიფოს შენებლობას სჭირდება ცოტა ცინიკური ცარა უფრო სხვა დამოკიდებულება, რომელიც არ ითვალისწინებს ემოციებს, შენაკეთებ ამოცანებს და სახელმწიფო ინტერესებიდან გამოდიდა და სახელმწიფო ინტერესები რა არის? ხალხის ინტერესები და საქართველოს მოსახლეობის ინტერესების დაცვა. ბატონო გოჩა, მე სრულიად ვიზიარებ თქვენ პათოს ამ ეპიზოდში და აქვე მინდა ვთქვა, რომ მე პირადად ივანიშვილის ემოციების არ მჯერა, უბრალოდ დავამატებ ამას, იმიტომ რომ ეს კაცი ძალიან დიდი სიყალბით ფაქტიურად ფეთქდება წინასაარჩევნოდ და რა ვიცი, ალბათ არ უკვე ყვარულის გამოვლინება წინასაარჩევნოდ, რა ამ პროცესებს არ შევაფასებ მე, მაგრამ იცით რა არის, ამავდროულად გულსადგენი ყველაზე მეტად ქართველებს, როგორც რუს ხალხთან, მით უმეტეს ოსებთან და აფხაზებთან აქტ ნათესაური კავშირები. ეს მოიტანა დრომ სიტუაციამ, უახლოესმა ისტორიამ, როგორიც არ იყო ის, მაგრამ იყო ესეთი. უფრო ახლო ნათესაური კავშირები გვაქვს ოსებთან და აფხაზებთან, ისინი ჩვენი საზოგადოების განუყოფელი ნაწილი არიან. ბატონო დავით, აი ბოდიში, აი ახლა მე ჩაგეკითხებით კი არა, პატარა შესწორება შევიდა. აფხაზები არიან ქართველები, ბატონო დავით. თქვენ შეგეშლებათ აფსუებში. აფსუები არიან ჩილო კავკასიაში. მორჩა. ზუსტად აფხაზებზე ვლაპარაკობ, მე აფსუებზე არ ვლაპარაკობ. აფხაზები ქართველებია, მაგაზე რა გუნდა მაგას ვლაპარაკიათ. ვლაპარაკობ და არა იმ დაჯგუფებაზე, რომელიც აფხაზურ იმაში შეძრა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. როგორც თუ აფსუებში შეძრა. აფსუები შეძრნენ აფხაზების იმაში სნაიპერი და შეხუთება. თავისი საბრძოლო ამოცანის შესასრულებლად ისე შეუშვა რუსულმა სპეცსამსახურმა ესენი ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციისთვის და მაკრო გავყვე მაგ შეფასებას. თუმცა მე დღემდე მჯერა იმისი, რომ სწორი პოლიტიკა რო ყოფილიყო ქვეყანაში და დაღვინებული სახელმწიფო რო ყოფილიყო, ჩვენ გარკვეულწილად ამ პროცესებს გავივლიდით უფრო მშვიდად. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, გამოცდილება, სტაგნაციები, არასწორი მიდგომები, შიდა კორუფცია, ჩამოუყალიბებლობა და ასეთი რაღაცა, აი ამას მიყავს ფატალურ შედეგებამდე საქმე. ამიტომ თუ ჩვენ მაინდამაინც გვინდა ვინმე დავადანაშაულოთ, ამაში ჩვენი ბრალიც უნდა ვნახოთ, იმიტომ რომ ალბათ მეტი პასუხისმგებლობა მოეთხოვებოდა იმ დროინდელ ხელისუფლებას, აქამდე საქმე არ მიეცათ იმ ხალხისთვის. იყო შეცდომები, ამას ვერავინ ვერ უარყოფს, მაგრამ ქართველი ერის ტოტალურ ბოდიშზე ილაპარაკო მაშინ, როდესაც ჩვენი ხალხი ფაქტიურად გენოციდის პირას დადგა. ხო, ეს არის სისულელი ნაცვლად. იმიტომ მე ერთხელ განსაკუთრებით დაგეთანხმები თქვენ, თუ შენი ბოდიშით შენ სახელმწიფოს რამე სარგებელს მოუტან, ბოდიში მოიხადე კერა ეშმაკს აყოცი თუ გინდა უკანალზე, მაგრამ როდესაც შენ პოლიტიკოსი, სახელმწიფო უმაღლესი სახელმწიფოდან ამდებობის პირი, აკეთებ ისეთ რაღაცას, რომ საპასუხოდ იღებ კოკოითის შემოფურთხებულ პასუხს, რომ აგერ წადით ცხეთამდე ჩვენია საქართველო, ეს უკვე არაფერში არის, ბატონო გოჩა. ელემენტარული, თუნდაც ამერიკაში ავიღოთ, როდესაც ხელისუფლების მაღალი რანგის პირები რაღაცა განცხადებებს აკეთებენ, ისინი ეყრდნობიან საკუთარი უშიშროების, საკუთარი სადაზვერო სამსახურების, ანალიტიკური სამსახურების გარკვეულ მოხსენებებს და მოხსენებების წაკითხვების და გაცნობის შემდეგ იღებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ერთ შეკითხვა მინდა დავსვა აქედან ქართული ოცნების მისამართლით. რასთან, აი რაზე დაყრდნობით მოიხადეთ ბოდიში? რა გააკეთეთ ამ თქვენი ბოდიშით? ნაცვლად იმისა, ჩვენ აქედან სარგებელი მიგვიღო, ჩვენ მივიღეთ სილა მეორე ლოყაში, როგორც ქრისტე ამბობს და ქრისტეს სახელით ათეისტი ლაპარაკობს ბიძინა ივანიშვილი ქრისტეს მორალზე და აქედან მინდა უთხრა ესე ქართულ ოცნებას, ბატონო გოჩა, დიდად ღრმა თეოლოგიაში არ შევალ, ქრისტემ კითხვა, რომ ერთ ლოყაში თუ გაგარტყამენ, მეორე მიუშვირეო, მაგრამ მეორეშიც თუ გაგარტყეს, ხო, მაშინ ქრისტემ ბიბლიურად ეგ საკითხი ძალიან ღიად დატოვა. და ჩვენ ქვეყანაში გვედავებიან ეგზისტენციალურ მიმართულებას ქართველი
მოსპობა უნდათ, ამაზე არის ლაპარაკი. ბატონო დავით, თქვენ უ შეგეშლება კეისარს კეისრისაო, ეს ქრისტიან თქვა. სასულიერო უნდა დარჩეს სხვა სიფრთხეში და საერო უნდა იყოს ცალკე. შესაბამისად ჩვენ ვერ დავეყრდნობით რა ამბობს ბიბლია. ჩვენ სახელმწიფო მშენებლობას როდესაც ვაკეთებთ, იქ კაცრი მიდგომები უნდა, ძალიან კაცრი მიდგომები. მე ახლა მე ყველა ერს პატრიციამ რა თქმა უნდა ყველა ეს ყველა ადერში არის სულიც და კარგიც და მაგრამ საქართველოსში თუ ცხოვრობენ ნება იბოძონ და უნდა იცოდნენ ქართული ენა, უნდა სწავლობდნენ ქართულად, უნდა იყვნენ ინტეგრირებული საქართველოსში და თუ ეს არ უნდა და ძალიან მოსწონთ რუსეთი და მისი კარმი დამო, აი რანგ უნდა დაბადი და წავიდნენ საქართველოდან. მე ასეთი პოზიცია მექნებოდა მათ იგივე იმ ადამიანების მიმართ, ვისაც საქართველო არ უყვარს და საქართველოს ნახავს და იპარავს ქართულ ეროვნობას, აფხაზობას იპარავენ, ხო? აი ოსები მაგალითად იმით მაინც ჯობია რომ ოსები არიან და არიძახიან მაგას და ისინი იპარავენ ჩვენ ეროვნებასაც კი აფხაზებს უწოდებენ საკუთარ თავს რომელიც არ არის. ეთანხმები აბსოლუტურად. მაგაში უნდა ამოარტყათ ბოდიში და ერთ ადგილზე ჭიხლაკი და გაუშვათ საქართველოს და მაგეთონ სახელმწიფო უნდა იდგეს თავის ადგილზე. პუტინი არ დაიწყებდა არანაირ ომს უკრაინაში, თუ არ გაამაგრებდა სამხრეთის ფლანგს და უზრუნველყოფდა, რომ დარწმუნებული იქნებოდა 1000%-ით, რომ კავკასიაში არაფერი მოხდებოდა და კავკასიაში მოხდებოდა მაშინ რამე, თუ საქართველოში იქნებოდა ძლიერი ხელისუფლება, იქნებოდა ძლიერი ინსტიტუტები და ასე შემდეგ. მაგიტომ სივანიშვილის ირიბი თანამშრომლობა რუსეთის დაზვერვასთან იმაში მდგომარეობს, რომ მან განეიტრალა ქართული სამხედრო შენაერთები, გაუშვა ჯარიდან, ზოგს ფული მისცა, ზოგი ციხეში არის და ასე შემდეგ დაწყებული, როგორც ციხო სააკაშვილის დროს. იგივე მოხდა სახელმწიფო უშუების სისტემაში, მოხდა ხალხის განდევნა, მოიყვანეს უჭინო იდიოტები, დაშვეს იქ და ისინი იმათ რა უნდა მართონ, იმათ მარტო ფეისბუქის და იმის რა ქვია პოსტების კითხვის იქით ვერ გადიან, ხო? კი დაგუწერე. მორჩა. ხო. იყავით, ხალ დაწერენ ეგრეთ წოდებულ კრებში, რომ მე და თქვენ შევადგინეთ ეს ვიდეო ლაივი და ამ სიუჟეტს ასახავენ, რომ მე მის ბატონს მიუტანონ იქ. ამაში დაიხარჯება ბატონო ფული, ამაში აი ყველაზე ტრაგიკული მომენტი რა არის ცი? განა მე უნდა გვისმინო, აბა რა უნდა ქნან მაგ იდიოტებმა იქნება რაღაცა მაინც გაიგოს იმ ქვედა შენონში ვიღაცამ რაღაცა, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რა არის ცი? ამ მიმართულებით არ უნდა იხარჯებოდეს უბრალო ადამიანის ფული. ეს არის პრობლემა მაგაჩი კი არ არის, არის თვითონ სახელმწიფო მართვის იმაში, რა ქვია. აი პარტია, ადრე იყო კომუნისტური პარტია და სახელმწიფო შეშურება მოწოდებული იყო, რომ დაეცვა არასახელმწიფო, არამედ კომუნისტური პარტიის ძინავდნენ, რამე არ განხორციელებულიყო. აი ეს იყო მაგათი თავარი ამოცანა კაგებელს, ბალთან, ხო? და ვიქენ ყველაფერს აკეთებდნენ რელიგიური მიმართულებით, პოლიტიკური პარტიების მიმართულებით, დისიდენტების მიმართულებით. ყოველი მეორე დისიდენტი იყო ჩანერიგელი აგენტი. და ყოველი მეორე, ისა რა ქვია, ადამიანი რამის გადაპირებული პარტიებში, ასე ვთქვათ, აი პირველ განსაკუთრებით 90-იან წლების საწყისში. 80-იან წლების ბოლოს, როცა დაიწყო ასე ვთქვათ პლურალიზმი და ასე ვთქვათ ახალი პარტიები ჩამოყალიბდა. ამას თვითონ ხელს უწყობდა მეხუთე სამართლო, იყო ასეთი იდეოლოგიური მართვის სამართლო, თუ იდეოლოგიური რაღაც ესე ერქვა. ო და მაგენი ახორციელებდნენ იგივე რელიგიის ყოველი, რა ვიცი, ყოველი მეორე სასულიერო ესა პირი ნიშნობა არა, ესინებოდა მღვდელი, ესინებოდა მოლა, თუ სინაგოგაში ადამიანი, თუ კიდევ სხვა ტრადიციული რელიგიის მიმდევრები. ესენი იყვნენ კაგების თანამშრომლები. ყველანი აბსოლუტურად. აი ჩემი მეგობარი არის ემზარი ზურაბიშვილი. სახელი თუ არის ავღანეთში იბრძოდა ადამიანი, ნუ 80-იანი წლების დასაწყისში, მან მოკლა სამი ასე ვთქვათ სასულიერო პირი ავღანეთში. და აღმოჩნდა, რომ სამივე იყვნენ კაგების აგენტები. და კინაღამ დაიჭირეს მაგას. ეს ფაქტი არის. ეგონავდიკა. დიდი საქმე უგნია ეს.
იმის იმას ეგონა რომ ტრებს კლავდა რა თურმე ისინი იყვნენ რაც ისინი გახვიროდნენ იმას თელაღამე იმაში რა ქვია მოკლედ ახლა ეს ხუმრობა ხუმრობისა მაგრამ ეს ფაქტი არის ასე იყო და შესაბამისად ეს გადმოვიდა დღემდე მე რა შევარნაძე იყო მე ეს ყველა თელი ეს უშვება მოწოდებული იყო რომ დაეცვა შევარნაძეს პარტია ანუ პარტიული მოთხოვნები მე სააკაშვილი იყო ისაც იგივე საკეთებდა ახლა პარტია ნუ სააკაშვილი და მისი ასე თქვა ბანდა იყო მთავარი მაგრამ დაცულები ყოფილიყვნენ საერთოდ ქონებები და იმში დღეს ივანიშვილის დაცვაში არიან და სახელმწიფო სრულის დაიცავენ აი ეს კითხვა მაქვს სახელმწიფოსთვის მაგათ არ ძალიათ სახელმწიფო მაგათთვის არის ბიძინა მინდა ბიძინა და ყველაზე მეტად აი ეს კეთ საქართველოს გახდა განსაკუთრებით თბილისი ბუდე აზერბაიჯანი ირანი რუსეთი თურქეთი თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან ნაკლებად მაგრამ არის ფაქტიურად აი როგორ სადაზვერვო სამსახურების პოლიგონი არის. კი, არის. ოღონდ ისინი თავიანთ ამოცანებს წვეტავენ, განა საქართველოს ებრძვიან, ისინი თავიანთ ამოცანებს წვეტავენ, მაგრამ იყენებენ საქართველოს მოქალაქეებს აქტიურად. იმის მაგივრად რომ დაკავდნენ იმით და ეს ადამიანები და ისინი გაანეიტრალონ ან რაღაცა თავის მოქმედებები ჩაატარონ, რაც საჭირო არის. ან პირიქით გამოიყენონ ისინი, რომ საქართველოს ინტერესები იყოს დაცული, რასაც ბევრი ქვეყანა აკეთებს კიდე ევროპაში, კიდე აზიაში. ეს მაგას ცოდნა უნდა და გამოცდილება ახლა არ აქვს, არ იცი რა იქნება თუ არ დაიწყოს მოქმედებები, ხო? აი ეს არის მათი, რა ქვია, ნუ უნდა დაიწყონ სახელმწიფო. სახელმწიფო უნდა დაიწყონ და სახელმწიფო როგორ დაიწყავენ თუ მაგას არ აკეთებენ და დაკავებულები არიან, რომ თქვენ მოგისმინონ ან მე. თქვენ ბრძანეთ, რომ აი ეს რა თქვი? ხო მოგვისმინონ თქვენ ბრძანეთ რომ ნუ მოწყვლადი არის საქართველოში უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების თარეში და ეს არ არის მათი ბრალი ეს მათი ამოცანა არის უბრალოდ ბრალი არის კონტრდაზვერვის რომელმაც უნდა უზრუნველყოს მათი თარეში აგრძალვა და ამ დროს ეს კონტრდაზვერვა თურმე გამოდის რომ უცხო ქვეყნის სამსახურში დგას ვიდრე ქართველი არის სამსახურში და ასეთი მომენტით მაშინ იბადება ესეთი კითხვა რაზე დგავართ? ჩვენ დგავართ ახლა ბატონო დავით, აი როგორც ეს იყო სააკაშვილის დროს შეიქმნა განცდა, მაშინ აი ხოიცთა ეს ცელოფანი რო არის გარეთ, ქუჩაში ხო გინახია ცელოფანის პარკი, რო გამოედება რაღაც ღობეს ან ხეს, რომელიღაც ბოც და ეს და ფრიალებს აკეთებს. აი ეს არის ახლა საქართველოს ხელისუფლება რეალობაში. რომელიც ხელი არავის მიეწოდებოდა და მე რა ესა რა ქვია და ეს ძალიან ცუდი განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ადგილი უკავია და მნიშვნელოვანი საკითხები წყდება ჩვენ რეგიონში და ამ დროს ხელისუფლება არ ყავს. ჩვენ ყავს ოლიგარქი თავისი მიჭმუჭებით, რომელიც მართავენ რაღაცა თავიანთ იმას, კლანური მართება დაიწყეს უკვე. იქ არის კახური, აქეთ რა ვიცი, სხვადასხვა კუთხური ერთმანეთს უკვე ეჩხუბებიან, დაჯგუფებები აქვს რაღაცა შექმნილი და ასე შემდეგ. ну вайс ძალიან чуდი ანუ სახელმწიფო მართვა ანუ ჩვენი მთავრობა და რეალობა რა ხდება ჩვენს გარშემო ფაქტიურად არაადეკვატური მოქმედებებს აკეთებს და მაგია ვერაფრით ვერ აიხსნება ეს როგორ უნდა ახსნა გარშემო ომი მიდის და შენ სულ დაკავებული ხარ სხვა საკითხებით ის რაც ჩვენ სახ აი რამე რომ მოხდეს ახლა და რუსეთმა გადაწყვიტოს რომ ჯარი შემოიყვანოს და დანარჩენ საქართველოში. რამე გეგმა არსებობს, რომ ჩვენ ახვეთოთ ეს. თუ ეგრევე უნდა თეთრი ალამი აღმართონ და ჩავგვარდეთ და დღეს დამოუკიდებელი საქართველოს თავრობა არის და ხვალე რუსული მარიონეტული, ასე ვთქვათ, თავრობა. ხო, როგორც აკეთებდა რუსეთი ალებებს თუ სხვადასხვა ქვეყნებში ხო მოგხსენება სადაც აკეთებდა არ გაუჭირდება 1000 ჯერ რომ დაიწყოს უკრაინის ომი და 1000 პრობლემა რო კონდეს უკრაინის ომში რუსეთვის სახელმწიფოს ყოველთვის ეყოფა იმის რესურსი მოგუდოს კოცების ხელისუფლება თუ ხელისუფლება საქართველოს ეხა ამას უნდა სწორი შეხედვა ამ პროცესთან როდესაც რეალურად ნაცვლად რამ ის აი თუნდაც სწორი ნეიტრალიტეტის პოლიტიკა იყოს რა то да стори მე მაგალითად ყველაზე ოპტიმალურად მიმაჩნია რომ როგორც თქვენ ბრძანეთ ოღონდ ისეთი არ არის რუსული ნეიტრალიტეტი არ არის რა როგორც нараტივიში იყო ჩადებული
ქართული ნეიტრალური პოზიციები რო დაფიქსირებული იყო და ხანგრძლივ პროცესში მომხდარიყო ფოკუსირება მომავალზე, რომ იქნებ დაველოდოთ იმ წერტილს, სადაც საქართველოსთვის იყოს ხელსაყრელი ნაბიჯების გაკეთება. არა, ესეთი რაღაცა აქ არ გაკეთდა. დაიწყო საუბარი ფსევდოკონფედერაციის შექმნაზე. მე ვფიქრობ, რომ ამას ბიძინა ივანიშვილის გუნდისგან ასეთ გააზრებას საქართველოს მოწყობის არა აქვს მაინდამაინც სწორი მომავალი, იმიტომ საქართველო არ არის გერმანია, რომ დაყო ფედერაციულ მიწებად. იქ ნაციონალიზმის განცდა გერმანიაში ცოტა სხვანაირად ხდება, ჩვენში ცოტა სხვანაირად არის. გარდა ამისა, ბატონო გოჩა, თქვენ როგორც ბრძანეთ კლანურ, ნათესაურ, კორუფციულ, ნეპოტური მიდგომები ჩვენს ქვეყანაში იმდენად რთულია და იმდენად ანტიკორუფციული და ანტიკონსტიტუციური სახე აქვს მიღებული, იქ გერმანიის ხელისუფლებას ვერ შეადარებ, რადგან ფედერაციულ მოწყობაზე მიდის ლაპარაკი. და პლუს ამას დამატებით, მე არ ვიცი თქვენ შენიშნეთ თუ არა, მე ბლოგებსაც ვხედავ, ჩვენს ქვეყანაში აქა-იქ ფანტომურად ღვივდება სეპარატისტული მოძრაობები. აი მაგალითად საქართველოს სამეგრელოში არის გარკვეული ჯგუფები, რომელიც მეგრული ენის პოპულარიზაციის და დაცვის მოტივით ითხოვენ სამეგრელოს პოლიტიკური სტატუსის მინიჭებას და ამ ასეთ ადამიანებს და გამოყოფას ითხოვენ საქართველოსთან და ჩვენ ქართველებს ოკუპანტებს გვიძახიან. ასეთ ადამიანებს ვიღაცა ხო აფინანსებს და მფარველობს და ასეთ პირობებში როგორ მიგაჩნიათ თქვენ საქართველოს თქვათ კონფედერაციული დაყოფა? ეს გამორიცხულია, ბატონო, აი ეს არ შეიძლება ამის დაშვება, ამის დაშ გაფიქრებაც კი არ შეიძლება, იმიტომ რომ სახელმწიფოს რაც დავით აღმაშენებელმა გააკეთა ფაქტიურად ის ესე იგი უნდა განადგურდეს. აი ეს არის და ეს მეტი არაფერი, ანუ საქართველოს სახელმწიფო აღარ უნდა არსებობდეს. და სახელმწიფო აქვს სულ 200 ქვეყანა სამსოფლიოში და 5000-ზე ერზე მეტი არის, ხო? ამიტომაც ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს არ დაუშვათ. კონფედერაცია რას ნიშნავს? კონფედერაცია ნიშნავს ორ დამოუკიდებელ სუბიექტებს შორის რაღაცის შეთანხმების გაკეთებას, ხო, შექმნას. და ესე იგი გამოდის, რომ თუნდაც ამ ბოდიშით მე შემდეგ უნდათ რომ კონსტიტუციური ცვლილება გააკეთონ და კონფედერაციაზე დათანხმდნენ, ესე იგი ჩვენ ირიბად ვაღიარებთ აფხაზეთის დამოუკიდებლობას და სამხრეთ ოსეთსაც, არა სამაჩაბლოს, არამედ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას. ანუ ესენი იქნება დამოუკიდებელი სუბიექტები ამ კონფედერაციაში, რომელსაც შეუძლია ნებისმიერ დროს გავლა. ჩვენ თუ აღიარებთ, მაგათ ავტომატურად აღიარებს უკვე ამერიკის შეერთებული შტატებიც, ევროპაც და ყველა ცივილიზაციური სამყარო. იმიტომ რომ კონფედერაცია შეიქმნა დამოუკიდებელ სუბიექტებს შორის. გამიგეთ? მაგრამ მაგის დაშვება სრულიად არ შეიძლება. არ შეიძლება და არავითარი ბოდიში და ისინი მაგას არ უშველის. ერთადერთი რაც უშველის საქართველოს, ეს არის ძლიერი ეკონომიკა, ძლიერი სახელმწიფო, ძლიერი საფინანსო ინსტიტუტები და უკვე მიზანმიმართული გეგმა სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ მიმართული. მხოლოდ ეს უშველის საქართველოს. მაგას სხვა ალტერნატივა არ აქვს. და ჩვენ იმის მაგივრად რომ ეს პუნქტები მოგვეგვარებინა, დაკავებულები ვართ იმაში, რომ ეს ყველაფერი, როგორ გითხრათ, აი ფაქტიურად ყველაფერს ვაკეთებთ იმის გარდა, რაც საჭიროა ქვეყნისთვის. ეგრე გამოდის. ბატონო გოჩა, თქვენის ნებართვით მიმართავ ჩემს გამომწერებს, ადამიანებს, რომლებიც ახლა ამას უყურებენ, მოგვიანებით ნახავენ ალბათ კიდე ამ ჩანაწერს ძალიან ბევრჯერ. აი ამ ბედნიერებას მივანიჭებ ქართულ ოცნებას და მის პროპაგანდას, რომ ამ ვიდეო ლაივს მე გავავრცელებ სათანადოდ. ძალიან გთხოვთ ბატონებო, გამოიწერეთ ეს კვერდი. ვინც უყურებს ახლა, ვინც მოგვიანებით ნახავს, ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ დღეს იქნება, ხვალ იქნება, ზეგ იქნება, მოვიტანოთ თქვენამდე ჩვენებური განსჯა, თუნდაც ეს იყოს ჩვენი სუბიექტური აზრი, მაგრამ ის არის ალტერნატიული აზრი და საქართველოს მოგესენებათ ყველა ტელევიზია, უმრავლესობა, მე არ ვიცი თუ არა დემოკრატიული პრესა ტელევიზია, მაგრამ გამოყენებულია ამათ პოლიტიკურ ტრიბუნებად და იქედან ხალხის მსახურებას, საზოგადო მსახურებას და რეალურ სიტყვას. მე რატომღაც საქართველოში ვიყავი, ვერ ვისმენდი და ვერც აღვისმენ, ამიტომ მაგ მექნება თხოვნა ესეთი თანამოაზრეებმა, იმ ადამიანებმა, ვინც თვლის, რომ ჩვენი საუბარი არის ერთი კიდე გადადგმული ნაბიჯი ცნობიერებითი დეოკუპაციისკენ, გამოიწეროს ეს არხი. ახლა რაც შეეხება
საკითხს ბატონო გუჩამ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესების და წინასაარჩევნო ვითარების შესახებ. სანამ ამაზე გადავიდოდე და მოგმართავდე თქვენ შემდეგი შეკითხვით, მე აუცილებლად მინდა გავაკეთო ერთი პატარა შენიშვნა. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ როგორ გამოდიოდა პრემიერ-მინისტრად მყოფი ღარიბაშვილი, კახეთის კლანის წევრი და როგორ იძახოდა, რომ თურმე საქართველოს ეკონომიკური კუთხით გადაუსწრო ისეთ ქვეყნებს, როგორც არის საფრანგეთი, როგორც არის ისრაელი და კიდე იქ ჩამონათვალში იყო ზეწარმატებული ქვეყნები, სადაც მაღალი განვითარების ეკონომიკაა რა. და პარალელურად ჩვენ უყურებთ, როგორ ეძებენ მოხუცები სანაგო ურნებში საჭმელს. თქვენი გათვლებით, ანგარიშებით და ინფორმაციით, ნუ თუ საქართველოში დღევანდელი მდგომარეობით მისი უნებრივი ეკონომიკური თუ წიაღისეულის არ არის იმ ხელა საშუალება, რომ ჩვენ ეკონომიკურად გავხდეთ მიმზიდველი, თუნდაც იმ აფხაზეთისთვის, თუნდაც იმ ცხინვალისთვის, რომ მათ გაუჩნდეთ იმის განცდა, აი როგორც ჩრდილო და სამხრეთ კორეის ვარიანტია რა, რომ საბოლოოდ მათ გაუჩნდეთ რეალური სურვილი, არა პაციფისტური სურვილი, აი რომ ჩვენთან თანაცხოვრების გეგმა თვითონ ქონდეთ ესეთი დასახონ თავის თავში და ამ ხალხმა, ვინც ბოდიშს უხდი და ოსებს და აფხაზებს, ქართველ ხალხთან მოიხადოს ბოდიში ჯობია ამ მდგომარეობაში ჩაყენებისთვის. დათანხმებით ბატონ დავით, არის აქ მრავალი გზა არის ამისთვის, აი შენ რო დაუბრუნდეთ მაგალითად, ახლა მე დამავიწყდა იმაზე, მე თქვა გამემახვილებინა ყურადღება, ჩვენი ჯარი როდესაც იყო ერახში და ავღანეთში, შემდგომ იქ მიდიოდა რაღაც სამშენებლოთი რაღაც საკითხები, ხო? ტენდერები დანგრეული შენობების ან გზების ან რაღაცის რემონტი და ასე შემდეგ. საქართველოს კომპანიებს ჰქონდა პრეფერენცია. მესამე ვიყავით ამერიკის და ბრიტანეთის მერე. საქართველოს თავრობა საერთოდ არ გააკეთა, რომ ჩვენი კომპანიებს მიეღო მონაწილეობა ტენდერებში იგივე იმ ქვეყნებში. სამშენებლო მიმართულებით, ან სხვა მიმართულებით. ანუ მარტივად ან არ დაიჭერა და ჩვენი ადგილი დაიკავეს ბერძნებმა, პოლონელებმა, გერმანელებმა და თურქებმა. ა პოლონელებმაც განსაკუთრებით, ხო? კი, ყველა აბსოლუტურად. ანუ ძალიან ბატონო გოჩა, ანუ ჩვენ შეგვეძლო საქართველოსში გარკვეული აღმშენებლობითი პროცესი დაგვეწყო აი ამ პრეფერენციების ესე დამატებით შემოსა რა შეიძლება 1 ტრილიონი დოლარის ტენდერი ჩატარდა ბოლო 10 წლის მანძილზე, ხო? და რა გააკეთეს, მიიღეს ამ სხვა კომპანიებმა, სხვა ქვეყნებმა მიიღეს დაკვეთები და საქართველოდან არავინ არ მიიღო მონაწილეობა. არა და ჩვენი ისხლი სიცოცხლე ბიჭები ამ ყველაფრისთვის და ყველაფერი ფასად შე. მაგითონ მე მაშინ თავში ვაღნიშნე, არის ომები, რომელსაც მოაქვს ქვეყნისთვის კეთილდღეობა, არის ომები, რომელიც ქვეყნებს ანგრევს. ეს ომები ამამებს უნდა მოეტანა კეთილდღეობას. რაღაც მომენტები ფაქტიურად ერთი მინიმუმ 1.5-6 მილიარდი დოლარი ვერ მიიღო საქართველოს ამ ტენდერებიდან. ანუ საქართველოს კომპანიებმა და ახევარი საქართველოს პოლონეთში წავიდა მონად სამუშაოდ და რა ვიცი, რამდენი მეომარი, რამდენი ოფიცერი, რამდენი ამათი მოღალატეობრივი მიდგომის გამო სახში რო პურს ვერ ჭამდნენ, წავიდნენ და პოლონეთში ზუსტად ამ სამშენებლო მიმართულებებზე არიან დაკავებული. ახლა იქ პროფესორებმა ჩვენი ბიჭები არავის არ დაუსვია, ხო? თუ ასეთი აი ივანიშვილის ხელისუფლების წარმომადგენლებს რა, ვითომ რო ეკონომიკით საფრანგეთს გადაუსწრეს და იქ შვეიცარიას, პოლონეთი რო გვიყენებს იმათ ფიზიკურ ძალად, ნუ თუ ეს ყველაფერი საქართველოს თუ კეთდებოდა, რატო არ გააკეთეთ? ო არა, მასე ეგ არის მართალია, ეს აწუხარო. არა, მაგას ეხლა ცოდნას უნდა ბატონო და ეხლა თუ არ იცი ეხლა საიდან უნდა გაიგოთ ან რა უნდა გააკეთოთ, ხო, ვიღაცამ უნდა გითხრას. აა მე ახლა მაქსიმალ ეს რო გავიგე, მე გავიგე ჩემი ერაყელი მეგობარი არის აქა ამერიკაში, აქ ტექსასში ცხოვრობს. მეც იყო ადრე ერთ-ერთი დიდი კომპანიის ფლობელი იქ და მე ახლა პენსიაზე აქ ცხოვრობს და მარ მითხრა ეს და მაგითო მეგრევე მე ახლა ერთ-ერთ ცნობილ ჟურნალისტს დავუკავშირდი და მან ტელევიზიითაც განაცხადა რამოდენიმე წლის წინ, მაგრამ ყურეი არავის არ უბერტყია საერთოდ, არავის არაფერი არ გაუკეთებია, არავინ არსად არ ჩასულა, არავის არაფერი, ნუ ერთი ნაბიჯი არ გადაუდგია რა, ასე თქვა. არადა ეს ჩვენი კომპანიებისთვის იყო უზარმაზარი დამატებითი შემოსავალი, რომელიც საქართველოს მოქალაქე დაკავდებოდა, ქართველები იგი ქართული კომპანია ჩაერთვა და ნუ საქართველოს კომპანია გამდიდრდებოდა, მოკლედ რა ვთქვა.
ხო და ეს არ გაკეთებულა, ეს არის ცუდი. აი ეს მინდოდა ეს რაც დამავიწყდა და კიდევ წინა კითხვაზე თუ გამეორებთ თუ დამავიწყდა. ხო, რა ვიცი, ბატონო გუჩა ერთი მაგას დაგისვამ თაუცილებლად წინა საარჩევნო თემაზე მინდა კითხოთ და ალბათ დავაკეთოთ. მაგრამ თითრა არის აი ეს საქართველოში სამწუხარო და არავის არ ეწინოს სოციალურად და პოლიტიკურად აუზრდელია საზოგადოება რა. იმიტომ რომ აი კი გასაგებია თქვენ სუბიექტი ხართ საკმაოდ საინტერესო და სახელმწიფოებრივად მოაზროვნე და გაიგეთ ეს ყველაფერი და გაამჟღავნეთ, მაგრამ როდესაც მე ამხელა მისიებში მონაწილეობ კაცო, როდესაც ჩემი სისხლი იღვრება, როცა მე ქვეყნის ორი ნაწილი მაქვს ოკუპირებული და მოვდივარ და შენ ინტერესებს ვემსახურები იქ ავღანეთში და ერაყში, შენ სახელმწიფოებრივად უნდა გამაცნო მე ამ ობლიგაციის ფასად და ამ პრეფერენციის ფასად მე რა შეიძლება მივიღო და ეს არამართლებს არც ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას, რომ მე ეს არ ვიცოდი. ყველამ ყველაფერი დაახლოებით, მიახლოებით, ვიცი მე. ხო. ყველამ ყველაფერი ვიცოდა, მაგრამ ეს არ იყო მათთვის პრიორიტეტი. არა, არა, მე გეტყვი თქვენა, შეიძლება მე უფრო იმიქთან ვიხრები რომ არ იცოდნენ მაგრამ იმიტომ რომ სამხედრო სისტემა ეს არის ბიზნესი, დიდი ბიზნესია მსოფლიოში. და საქართველოში მაგის გამოცდილება არ არის. მაგალითად ჩვენ დავხარჯეთ 250 მილიონი წელიწადში, ხო, ამისიებში. დოლარზე, დოლარი ხარჯებოდა თუ არ ვცდები, რა ვიცი, შეიძლება დავამოწოთ, დავაზავაზოთ ციფრები. ერთ ჩადებულ დოლარზე 3 მაინც უნდა წამოეღო იქიდან საქართველოს. აი, უხეშადრო ვთქვათ. და ეს არ არის გაკეთებული. ეს არის ყო გაკეთებული და ეხლა უკვე გვიანი ამას საუბარი პირიქით კონფრონტაციაში შევიდნენ და რაღაც შეთქმულების თეორიების გამოეკიდა უკვე. რაც შეეხება ეხლა წინა საარჩევნო საკითხებს და კეთილდღეობაზე რო იყო საუბარი თქვენ რო გაგზავნეთ ქალ საქართველოს მოსახლეობის ამისთვის სახელმწიფოს უნდა გააჩნდეს გეგმა. როგორ გამოიყვანოს ქვეყანა მდგომარეობიდან. საქართველოს არც ერთ პოლიტიკურ პარტიას მათ შორის ოცნებას დღესაც არანაირი გეგმა არ გააჩნია ბატონო. მათი გეგმა არის მარტივი. შეინარჩუნა ხელისუფლება, შეინარჩუნა ის ფულადი ნაკადები, რომელიც ემიგრაციიდან შედის. საქართველოს ცოცხლობს, იმიტომ რომ ემიგრანტი აგზავნის ფულს. სახში. რო ოჯახი შეინახონ, იყიდონ საჭმელი, გადაიხადონ გადასახადები, გადაიხადონ ბინისქირა ან რაღაცა. და ეს ფული სახელმწიფოში შედის და ეს ბიზნესები დანაწილებული აქვს. პასუხისგებლობა 0 ამ მოსახლეობაზე რომელიც არის გასული ქვეყნიდან და ფული მოდის. რატომ უნდა შეცვალოს რაღაც ბატონო დავით? ამიტომ ეს ადამიანები ვინც არიან ხელისუფლებაში და კიდევ ვისაც უნდა მოსვლა, ნუ შეიძლება ერთი რამოდენიმე ადამიანების გამონაკლისი, რაღაც ერთი 5%-ის გამონაკლისი ამიღოთ. არავინ არა წარმოდგენაც არა ქვეყანაში რა უნდა გაკეთდეს, რომ ქვეყანას ქვეყნის ეკონომიკური კეთილდღეობა გაუმჯობესდეს. წარმოდგენაც არა აქვს. მე მესმის თქვენ სწორი რაკურსით უყურებთ ამ ყველაფერს, მაგრამ არსებობს გვერდითი მოვლენა ამ ემიგრაციული ექსკლავაჟის, იმიტომ რომ ნახეთ როგორ რაღაცა ის მონობა, სადაც ის ხალხი იმყოფებიან. მარტო იმითო კი არა ის უბედურება, რომ საქართველოს მოქალაქეები წასული არიან და ფიზიკურად მუშაობენ. არა, მათ დატოვეს ოჯახები საქართველოში, მათ დატოვეს აღუზრდელი თაობა. მე არ ვამბობ გაუზრდელი, ფიზიკურად ისინი გაიზარდნენ, მაგრამ აღზრდა დედისე მაგალითად შვილს დააკლდა რა, დაინგრა ოჯახები. ქმარმა ცოლი მიატოვა, ცოლმა ქმარი მიატოვა, მოხდა გადაგვარება სულისკვეთების და გამოიწვია ამან დემოგრაფიული კატასტროფა და გავხდით მკვდარი ერების სიაში მოწინავე ერი ქართველები. ეს ძალიან დიდი პრობლემა არის. თუ ვინმე ამ ყველაფერზე საზრდოობს და თქვენ თქვით რომ საზრდოობს და მე მჯერა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მათემატიკა არის ისეთი ზუსტი მეცნიერება, ციფრები არავის არაფერს არ პატიობენ. დღეს უხარიათ იქედან შემოსული ფული, მაგრამ ადამიანური რესურსი ხო დამთავრდება. რა თქმა უნდა, უკვე დასრულებულია ბატონო დავით, აი ჩემი თაობა, ვინც აქ არის, ანუ პირველი ემიგრაცია 90-იანი წლების ემიგრაცია, ვიღოთ. მე 2000-იანი წლების ემიგრაცია, მე ეხლანდელი მოყოლილი ემიგრაცია. პირველი თაობა უკვე ვეღარ ბრუნდება სახლში. იმიტომ რომ მათი შვილები უკვე აქეთ წამოვიდნენ. იმიტომ რომ და იმეთი შვილიშვილებიც უკვე აქეთ წამოვიდნენ.
და ვიღა უნდა დაბრუნდეს? მე ვიცი ახლა ბევრი ემიგრანტი, რომელმაც ეყიდა ბინა საქართველოში, რომ დაბრუნებული იყოს ან მეცხოვრა, იმ ბინას ყიდის, რომ გადაიხადოს ფული, რომ თავისი შვილი ან ვინმე წამოიყვანოს აქე. და ამერიკის მხარეზე ვინც არის. ფაქტიურად ეს დაახლოებით ძალიან სწრაფად დასრულდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ბავშვი, რომელიც გაიზრდება ამერიკაში, იმას საქართველო არ საინტერესებს, 100 წელი არაფერი არ აკავშირებს მას. ის უკვე კი ქართული წარმოშობის არის, მაგრამ ის ხდება უკვე ამერიკელი, ის ხდება უკვე ევროპელი. ის ხდება ის უმე ის უკვე იმას თავისი წრე აქვს. დიდი სიამოვნებით ხოლო და მხოლოდ იტვისებენ უცხოები ჩვენ ჯიშს და ჩვენ გენს და ჩვენს განათლებას და ჩვენს ტემპერამენტს, ასევე სინანულს. კი. აძლევენ მათ ასპარეს და იქ ყველაფერი მონოპოლიზირებულია, ამიტომ მე მინდა რომ დავსვა ალბათ შეკითხვა ქვაკუთხედი დღევანდელ ჩვენ გადაცემაში, ამ თემაზე კიდე ალბათ ვისაუბრებთ მე და თქვენ ძალიან ბევრს სხვა გადაცემებში, რა თქმა უნდა, სადაც არ შევხვდებით. მე მინდა რომ გკითხოთ ესეთი რაღაცა დღევანდელ არჩევნებზე, სადაც მართლა კრიტიკული ზღვარია, უკვე არ დაბრუნების წერტილები და პრობლემა რა. რა იქნება გამოსავალი და რას ნიშნავს მოკლედ რომ გითხრათ ამერიკული სანქციები? სანქციები ამერიკული ეს შეეხება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს ეხება ბატონ ბიზინა ივანიშვილს და მაგრამ აქ მთავარი რა არის ბატონ დავითს, ჩვენ მადრეს ვისაუბრეთ, ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც საქართველოს, როგორც სახელმწიფო, ვერ გამოვიყენეთ ისე, როგორც შეიძლება და გამოყენება. როგორც ამას იყენებს ნები ისრაელი მაგალითად. როგორც ამას იყენებს თუნდაც იგივე საფრანგეთი. კი დიდი ქვეყანა ყველანი, მაგრამ მაინც იყენებენ ამერიკის ფინანსური მოსწონს ვინმეს არ მოსწონს, მაგრამ ფინანსური კორპორაციები, ფინანსური ბანკები და ისინი ძლიერები არიან მსოფლიოში, თუ ესენი ამათი წყალობით არის აშენებული სამხრეთ კორეა, იაპონია, სინგაპური. ეხლა იქ კი იყვნენ ვიღაც ლიდერები, მაგრამ რესურსი იყო აქედან. ჩვენ უნდა გამოგვიყენებინა ეს რესურსი და ჩვენ არასდროს არ მიგოდეთ ამ ყველაფერს. სამწუხაროდ ეს სანქციები ძალიან უარყოფითად აისახება. ეხლა 25 სექტემბერს არის დაგეგმილი სხდომა თვარჩდების სენატში, რომელიც უნდა ჩატარდეს საქართველოს საკითხი იხილება იქ და საუბარია უკვე რომ თუ საქართველოსში ჩატარდა დემოკრატიული არჩევნები, არ გაყალბდა არჩევნები, მათ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებზე მოიხსნება ვიზა, როგორც ვიზა ლიბერალიზაცია მოხდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. რას ნიშნავს ეს, რომ საქართველოს მოქალაქეები, რომელიც ჩარჩენილები არიან აქ ამერიკაში უსაბუთოდ, მათ შეიძლება უკვე მიიღონ საბუთი და იმოძრაონ წინ დაუყვან. და ბევრი რაღაც შეღავათები იქნება, მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ საქართველო გააგრძელებს ურთიერთობას ამერიკის ინსტიტუტებთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ რუსეთი არის დამოკიდებული ამ ბანკებზე აქ. კი, ომი მიდის, ის მიდის, ყველაფერი, მაგრამ მთელი რუსეთის წამყვანი ფინანსური უწყებები ამერიკის კორპორაციებიდან ან უკან ისევე. საერთოდ ბატონო გუჩა ისით, მაგრამ აი საქართველოს საქმე რატო არა, რატო ვერ ჭობით უკანალში ამერიკის და რუსეთის ურთიერთობებს, ვერ გავიგე. აი ესა ჩვენი ის არის, აი პოსტსაბჭოური, ასე ვთქვათ, სინდრომი, აზროვნების სინდრომი, რომ აი დასავლეთი, ეხლა უყურეთ, მოусმინეთ ტელევიზიას, ბატონო დავით, ცხედან საუბრობენ, აი ამერიკა ასეთი სუდია, აქ გეი პარადები წარდება, ყველა რამის გააბოდიში და გააპიდა რასდეს აკველანი და ასე შემდეგ და რაღაც ისულელეები და ჭუჭხს ატრიალებენ. ჭუჭხი მიაქ საქართველოში იმის მაგალითად, რომ წაიღონ რაც კარგი არის. მე ადრეც ვამბობდი, ამერიკაში მშვენიერი სოფლის მეურნეობის სისტემა არის. შეიძლება საწყისი განათლება არ არის აქ იდეალური, მაგრამ კოლეჯები გინდა, ანუ ჩვენებურადაც თქვა სასწავლო ცენტრები, თუ ინსტიტუტები აქ, ანუ უნივერსიტეტების სისტემა ძალიან კარგად არის განვითარებული, რატო არ შეიძლება ამათი ის წამოიღო და დანერგო. ეს სამხედრო ის ავიღო თუნდაც ამათი გამოცდილება აღსდა, ნუ სხვადასხვა სხვა და ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ სფეროში. ბევრი რამეა ისეთი გამოღება და გაკეთება შეიძლება. და ნომე, აი ხო, საინჟინრო ავიღოთ, ჩვენი უზარმაზარი პოტენციალი გვაქვს. საბჭოთა კავშირი დაინგრა, ჩვენ გვქონდა უზარმაზარი პოტენციალი ეკონომიკური. ხომ, ქადოლობაში მაგ ბევრი
ეს იყო დარგი, იყო განვითარებული. კი, ახლა ის საფუძვა იყო, მაგრამ იყო. ყავდნენ შენიერი ინჟინრები, მათემატიკოსები, ფიზიკოსები და მრავალი რამე მშენდებოდა და კეთდებოდა საქართველოსში და პროექტდებოდა საქართველოსში. ჩვენ იმის მაგვირად რომ ეს გამოგვეყენებინა, გაგვევითარებინა ის რაც საქართველოს შეიძლება. და ჩვენ ყოფილიყავით ასე თქვათ წინასწარი გათვლებით, მაშინ 80-იან წლებში საქართველოს უნდა ყოფილიყო ну айс დასავლეთი ფიქრობდა როგორც სამხრეთ კორეა ანუ კავკასიის და ახლო აღმოსავლეთის რაღაც ვეფხვიას როგორც ეძახიან ეს სამხრეთ კორეას აზიის ვეფხვს იგივე განვითარება ისეთი პოტენციალი ჰქონდა და ჩვენ ეს პოტენციალი ვერ გამოვიყენებთ გამიგეთ აი ეს არის ყველაზე სული და იმის მაგივრად რომ ამის მოდერნიზაცია გაგვეკეთებინა და ამ ადამიანებთან ქონოდა ურთიერთობა ჩვენ გადავედით სხვა იმაში ბატონო დავით სხვა სიტყვაში გადავიტანეთ ესა ის მასონია, ის სუდია, ის ასეთია, ის რაღაცა, აი რაც კი ჭუჭი იყო, ყველაფერი ამოყან, სხვის სახში რომ მიდიხარ, ნაგავში ხო არ იქეთებით იქა, ხო? შედიხარ, სხვა რაღაცას იღებ, სხვა რაღაც გამოცდილებას იღებ. აი ეს და წამოიღე ის კარგი რაც არის და ის სული რაც არის დაუტოვე იქა. ამ მე რო უყურებ ქართული ოცნების პროპაგანდას, უყურებ მე. მინდა თუ არა ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ ნუ ანალიზის უნარი მქონდეს მე რა. ხო და რა, ნუ რას ვიჭერ, იცი? სტროფებს შორის, რა თქმა უნდა, ამათი ნარატივი ესეთია, რომ აი ისეთ რაღაცებს ეჭიდებიან, რაც ჩვენი საზოგადოებისთვის და ერისთვის საერთოდ საჭირო არ არის რა. და არ არის ნომერი პირველი თემა დღის წესრიგის დიდ ქვეყანაში. გლობალური მასები თავიანთ უფლებებს როგორ იცავენ, ნაკლებად აინტერესებს ახლა მაგალითად საქართველოსი მშიერ ადამიანს რა. პირდაპირ გეტყვით, გუშინ თუ გუშინწინ თავარი თემა ის იყო, ერთმა მამათმოვალმა მეორე ტრანსგენდერს როგორ გაუყარა მუცელში დანა. მთელი ერი დღემდე ლაპარაკობს ამაზე, მშიერიერი, ოკუპირებულიერი, დაქცეული და გაუბედურებული ხალხი. კიდე ერთხელ ვიტყვი ბატონო ქუჩა, თუ ასეთი რაღაცა ხდება მკვლელობა ეს ყველგან არის დანაშაული, მაგრამ ვიღაც ორი გაუგუღმართებული ადამიანის სარეცლის საკითხი აქციო სახელმწიფო საკითხა, თორსა ეგზისტენციალური პრობლემები გაქვს და 800 ბავშვი გიქდება მშიერი, აგერ ზუგდიჩი ორი ანგელოზივით ბავშვი დაიწვა იმის გამო რომ დენი ჩაუჭრა სახელმწიფო. ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ ეს არავის ბრალი არ არის. ეს არის ჩვენი როგორც ერის და ხალხის ბრალი, რომ ასეთ ჩანგალს ვეგებით და უსმენთ. მე აგერ საფრანგეთში ვცხოვრობ, 5 წელიწადი, მე-6 წელიწადია დაიწყო. მაპატიეთ რა, აი ქართულ ოცნებას მიუმართავ აქე და თქვენ ძალიან აკადემიური ადამიანი ხართ, მაგრამ მე აი სიტყვები უნდა უთხრა რა. არავინ არ მოსულა ჩემთან, უნდა გიხმარო უკანალში. არც მე არავისთან არ მოსულა. მის რაში აინტერესებს ჩემი პირადი ცხოვრება, ბიჭო? ჩვენ ქვეყანას მიხედე, განვითარდი, წინწადი, რაღაცა გააკეთე. იმ ადამიანს რა საბჭოთა კავშირის დროს 5 წელიწადი იყო მამათმავლობაზე ციხე მიჯილი, მაგრამ მამათმავალი იყო უზარმაზარი ადამიანი, ვინც ბალეტის კულტურას ქმნიდა საქართველოში და აგერ იმასე თათმინაზე ყავს მონიკ და საფლავებული არ მინდა აღარავის სახელი და გვარი ვახსენო. უკანალში მოწაიყვანთ ყველაფრის საქმეს, არ შეიძლება ამის დედავატირიოს. ხოდა მაგი არის, გეტყვით, ეს არის ძველი პროპაგანდა, ჯერ კიდევ აქ უშიშროება ეწეოდა მაგას, საბჭოთა უშიშროება ამერიკაშიც. და ეს ძველი მეთოდები არის, რომ შენ აი მაგალითად მარშები აიღე, ბევრი მარში შექმნილია და დაფინანსებული კრემლის მიერ, უკრაინული მარში, ქართული მარში ფინანსდებოდა. ეს თეორი ადამიანი იყო, რომელიც შერეს მათი მიდიოდა ფინანსები. ყოველთვის ასე იყო ბატონ დავით. მაგაში არ შეცდეთ ეს ძველი ძველი არის მეთოდები, ეს ახალი არ არის. და შესაბამისად ჭუჭი რაც არის, მხოლოდ იმის რეკომენდაცია. აი როგორც ჩილო კორეის ტელევიზია რო აიოთ. იგივეს დაუგროვენ, თქვენ გონიათ რამე საუბრობენ? აჩვენებენ უსახლკაროებს, რომელიც ნეგავში იქეკებიან. იგივე აი ესეთი რაღაც ვთქვათ, სხვადასხვა ორიენტაციის მიმართულების ორგანიზაციებს და ასე შემდეგ და დისკრედიტაცია მიდის იმაში და აქ ამის გარდა ჩვენ ახლა დემოკრატიულ საზოგადოებას ვაშენებთ, ხო? ჩვენ გვინა ქვეყნის აღშენებლობა და არა პარტიის ძალაუფლების განმტკიცება, კომუნისტური პარტიის თუ იქნება ოცნების პარტიის. შესაბამისად ჩვენ სახელმწიფომ მიაქციოს ყურადღება ის რაც არის კარგი, რასაც ვაკეთებდით ამას მაგალითად თუნდაც 90-იან წლების ბოლოს მესაზღვრეებში რომ ვიყავით,
დავდიოდი და ვსაუბრობდით, რომელი სანაპირო დაცვის სისტემა იყო უკეთესი და საქართველოზე რომელიც მოგვად გამოგვადგებოდა. პირადად მე ვიყავი იმაში, რა ქვია, შვედეთში, ინგლისში, უფრო სწორედ ბრიტანეთში, ლონდონში, იგივე თურქეთში, ვსაუბრობდით ამას, ამერიკაშიც, კანადაშიც. Да, вроде Америкули გამოდგა უკეთესი ვარიანტი და გვაქვს სანაპირო დაცვა აი ჩვენ დონეზე. ყველა უწებამ უნდა უწყებას უნდა გაეკეთებინა ეს. თუნდაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო რო არის, ხო? უნდა წამოსულიყო აქეთ, იგივე ჩამოსულიყო საფრანგეთში, ჩამოსულიყო იტალიაში. როგორ არის იქ კოოპერატიული სისტემა მოწყობილი? რანაირად არის? რით უსმოდგმავს? ახლა ამერიკული სოფლის მეურნეობის ფერმერის ასე თქვა ცნება, ეს აქ შეიძლება იყოს, აქ დიდი სივრცეებია. საქართველოში დიდი სივრცე არ არის, პატარა სოფლებია, პატარა ადგილებია, სამისად კოოპერატიული გაერთიანებები. როგორ არის ეს საფრანგეთში, როგორ არის ეს იტალიაში, ესპანეთში, ან გერმანიაში? ეს ყველაფერი უნდა შეესწავლა და დაენერგა საქართველოში. ეწყოდნენ სოფელს გინდა განვითარდე, აი ეს მოდელი, ამაში ჩვენ ფულს დავდებთ. იყიდით ტრაქტორს, ავაშენეთ ძროხების საწვეულ მანქანას და ასე შემდეგ და მზის გადამუშავებას და ასე შემდეგ. ანუ ეს უნდა დაენერგოთ, ეს უნდა შეესწავლოთ და ეს უნდა გაეთვალათ, რომ ეს ამას უნდა მოეტანა მარტო არამარტო კომერციული მოგება, არამედ სახელმწიფოში, სახელმწიფოში ბიუჯეტში უნდა შენარჩუნდეს კადები ყოფილიყო. და ამის მაგივრად რომ ეს გაეკეთებინათ, რით იყვნენ დაკავებულები? კორუფციით და დაკავებული იყვნენ დისკრედიტაციით. რომ იქ ასე არის და სხვა პრობლემა არ არის საქართველოში თურმე. რო თურმე ახლა ამერიკის საელჩოს ახლა მეტ საქმე არ აქვს და დააფინანსოს რაღაც ერგეგოთი ორგანიზაციები. რაღაცა ისა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე დიდი ისა, რა ქვია, დიდი შეცდომა და არასწორი ინტერპრეტაცია იმისა, რაც არის. ყველა ქვეყანას აქვს თავისი მიზნები და მისწრაფებები. თავარია შენ რა გინდა, თორე საფრანგეთში ახლა თქვენ რო გახვიდეთ ქუჩაში, იქ ნახავთ აჭაპურის მსხობელსაც და პურის მსხობელსაც და დავიცი ცირკის წარმომადგენელსაც და ყველა. თავარია თქვენ აირჩიოთ თქვენ რა გინდათ, ხო? და თქვენ რო აირჩიოთ თქვენ რა გინდათ, მე უკვე მიდიხარ იმასთან. მე თუ ვირჩევ რომ მე სოფლის მეურნეობის დარგი მაქვს გასავითარებელი, მე ვიყავ სოფლის მეურნეობის შესაბამის უწყებაში კომპანიებთან, კორპორაციებთან დაახლოებით 10 ტრილიონ დოლარი ტრიალებს მარტო მაგ ბიზნესში ამერიკაში. წარმოიდგინეთ ციფრს და აკვირდით რა მხედა არის. ესე იგი აქ რა შექმნილია, რა დარგებია შექმნილი. შეისწავლე, მიწა როგორ მუშავდება, მიწის დამუშავება, აქ აი ჩენი ერთი ნაცნობია აქ მეგობარი, პოსტინთან ახლოს, აი დასავლეთ პოსტინი და აქ გაკეთებული ვენახი. ქაცი თელი მოიყვანა, გააკეთა. ჩამოვიდა საქართველოში, ნერგები ჩამოიტანა და ქაცი თელის ვენახი აქ ახლა უინოს სწურავს და მიმეყინის. ჭკვიანი კაცი ყოფილა და ეს ტეხაში ამ უდაბნოში ეთქობა უწყობენ კიდევაც ხელს ამ მიმართულებით, იმიტომ კი და ხო და ამას ხო შესწავლა უნდა ბატონო დავით, ამას ხო შესწავლა უნდა. მე მომეხლე ჩვენ რა გვინდა? ამას ეს ტექნოლოგიები არსებობს, ხო, როგორ დაამუშავო? ვერტიკალური ფერმა რას ნიშნავს? ვერტიკალური ფერმის სისტემა როგორ შეიძლება მოაწყო პატარა ტერიტორიაზე, ხო? აი როგორც ეს ისაჯი გაკეთებული თქვა იგივე ისრაელშია კარგად განვითარებული. ჩვენ ბევრი რაღაცის სწავლა შეგვიძლია აქედან წამოღება, რომელიც ძირი არის, არის ეს მილიონები. ეს შეგვიძლია გააკეთო და საქართველოს დიდი ქვეყანა არ არის, მაგრამ რეგიონული განვითარების გეგმებიც უნდა იყოს. განიგეთ ხო? და ახლა პარტია მოვიდა და გეტყვის რომ მე შენ 1000 ლარს მოგცემ პენსიას. შენს გაგიხარდება 1000 ლარი პენსია, რა თუ არა პენსიონერი ვახარ, ხო? მინდა. მაგრამ კითხვა ხო უნდა დაისო, ეს 1000 ლარი საიდან მომიტანოს? და უნდა წავიდეს დისკუსია. ხო, გამოდის რომ 1000 ლარი შეიძლება იმ გეგმით, რასაც ესენი აკეთებენ, 10 წლის მერე მივიღო, მაგრამ გეგმა რეალური იყოს. კი, მე თუ არა, მაგრამ ჩემი შვილები ხო ამას ეღირსებია. და გახვე ამ გეგმას, ხო, სახელმწიფო შენებლობა ერთდღეში აკეთდება. მოვიდა ახალი პარტია და დაგენიშნა 1000 ლარიანი პენსია. ეს არ არსებობს. ანუ ის 1000 ლარი რაღაცას უნდა მოაკლდეს, ხო? ან უნდა დაიბეჭდოს, ანუ გაიზრდება კიდე დოლარი ღირს. თუ ღირს ახლა 2 ლარი თუ არ ვიცი რამდენი ღირს, მერე გახდება 3 ლარი, ან 4 ლარი. და მაშინ რა აზრია შენ პენსიას, ხო? ეგალის დიდი სიცრუე, ბატონო გოჩა, ყველა ვიცით, ელემენტარული მათემატიკის საკითხია, ეს არ არის უმაღლესი მათემატიკის საკითხი. რამდენი მილიარდია ქვეყნის ბიუჯეტი და რამდენი პენსიონერია და რამდენი ხდება კიდე ასაკობრივ სიბერეში გადადის ჩვენი ერი.
1000 ლარი პენსია, ეს არის ყველანაირად გავაზე, ხაზარაძის პარტიიდან. აი თქვენ დაფიქრეთ ბატონ დავით, აი 1.5 მილიონი დარჩა რეალობაში საქართველოში. ეს რეალური ციფრი რაცა. 1.5 მილიონი ადამიანი. 1.5 მილიონი ადამიანი, მე მაგობა აი საქართველოს მოქალაქე. 1.5 მილიონი ადამიანიდან 500.000-ზე მეტი ადამიანი პენსიონერი არის. შენ საიდან და მოიტანო 1000 ლარი, რომ მას 500.000 და ანუ მილიონი ადამიანი უნდა იმუშაოს მუდმივად. მილიონი ადამიანიდან 700.000 შემწეობაზე დგას. ის 500.000-ამდე არის პენსიონერი, 700.000-ამდე არ ვიცი ახალი მონაცემები თუ არის, 700.000 იყო შემწეობაზე დგას, ანუ ჩერეჩი არის. და გამოდის რომ 300.000 ადამიანმა უნდა შეინახოს 1.200.000 ადამიანი. ანუ და პლუს ემიგრაცია და ემიგრაციის ნაკადები კიდე არ არის სტაბილური. შესაბამისად ყველაფერი არის ტყუილი. ანუ არცერთ პარტიას ბატონო დავით ეკონომიკური გეგმა არ გააჩნია. არცერთ პარტიას ხედვაც არ გააჩნია როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. ჩვენი ტრაგედია ის არის რომ ჩვენ უკვე არჩევანით აღარა ვართ. აი ბიძინა და ვანიშვილის დანაშაული რა შეიძლება. მან არჩევანი აღარ დაგვიტოვა. არის ერთ ხარეზე ნაგავი, მეორე მხარეზე ნაკლებად ნაგავი, მაგრამ ნაგავი. და იქიდან რომ დაიწყო ქექვა და ამოარჩიო რაღაცეები და დააწყო, მაგის დროს აღარ არის. ბატონო გოჩი, ეს მიზანმიმართულად შექმნილი პოლიგონია და დანაღმული წინაღობაა, სადაც ქართველებს არ უნდა კონდეს არჩევანი. თქვენ ძალიან კარგად მოგიხსენებათ, რომ თუ თქვენ დაიწყებთ ახლა მაგალითად შექმნათ პარტია, მე ზოგადად ვამბობ გლობალურად, ისე ფიგურალურად აუცილებლად თქვენ შეგიშლიან ხელს და არ შეგიშვებდნენ იმ სივრცეში ერთი პატარა მოტივის გარდა გამო, რომ თქვენ შეიძლება წაიღოთ მინიმალური რესურსი, რაც ამ სოციოლოგიაში, უბრალოდ ქართული ოცნების სოციოლოგიაში ეს არ არსებობს, ამ პრობლემებს ქმნიდა. ამიტომ არის ქვეყანაში პოლიტიკური დევნები, ამიტომ არის ქვეყანაში პოლიტიკური დაჭერები, ამიტომ არის ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების, რეალური თავისუფლების არ დაშვება, ამიტომ არის ყველა ტელევიზია პოლიტიკური ტრიბუნად გადაქცეული. ეს ყველაფერი არის პრობლემა დემოკრატიული მექანიზმების. თუ სიტყვის თავისუფლება, ამოხატვის თავისუფლება, გამოთქმის თავისუფლება არ აქვს, არ იქმნება ის გარემო, რომელიც შემდეგ ასე მოძრაობაში მოხავს. აი, გეტყვით ბატონო დავით, ბოლო 30 წლის განმავლობაში თქვენი აზრით საქართველოსთან რამდენი ფულია გატანილი თუ ისე? ვერ გეტყვით, ახლა თქვენ დავით განსალული ამ მიმართულებით არა ვარ. 25 მილიარდ დოლარზე მეტია გატანილი საქართველოსთან. ბანკების მეშვეობით სისტემა და პლუს ამას ემატება კიდე ეს კაზინოების სისტემა, რომელიც ფულის რესურსით არის დაკავებული. აი ეს აქედან არის გატანილი ფული საქართველოს. ანუ საქართველოსში საქართველოდან მაგალითად ავიღოთ ბანკები, ავიღოთ თუნდაც მინიმუმ 2-3 მილიარდი გადიოდა წელიწადში, მინიმუმ ბოლო 10 წლის მანძილზე. და უკან შემოდიოდა ჩვენთან ვითომ დახმარების სახით, ხო? ცინიკური არ არის მიდგომა, თუნდაც ამ რო შევხედოთ გლობალურად ამ სისტემას. მაგიტომაც ჩვენ გეგმები არ აქვს, როგორ დაიცოთ ჩვენი ბაზარი, როგორ დაიცოთ ჩვენი მოსახლეობა. მაგალითად თუ შეიძლება ჩვენ რო ავიღოთ და სპეციალურ კანონები მივიღოთ, რომ წიაღისეულიდან მოპოვებული რაც კი არის მიწაში საქონელი და გაყიდული იმის 40% უნდა შებოდეს ბიუჯეტში და მიდიოდეს პირდაპირ ხალხის კეთილდღეობისთვის, ანუ პენსიებზე დანამატი, ან საგანათლების სისტემაზე დანამატი. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს რამხელა კოლოსალური თანხა იქნებოდა. ბანკი აკეთებს ფულს საქართველოში, კი ბატონო აკეთებს ფული, მაგრამ სული არაფერი არ არის. მაგრამ საქართველოს ფარგლებს გარეთ გააქვს ფული, მაშინ დაუბეგრე 60%. მორჩა, ის 60% მიდის განათლების სისტემაში. არ უნდა კი ბატონო დატოვონ ფული და ატრიალონ ფული ბიზნესში. და ასე უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ შემდეგი 40 წლის მანძილზე, რომ ქვეყანა გამოვიდეს, მიიღოს ის კეთილდღეობა, რაც საჭიროა, რომ ქვეყანა ფეხზე დადგება, მაგით ელემენტარულია ეს, ხო? აი ესე არის. მათემატიკა არის.
და გითხრათ საფრანგეთში, აზია ბიზნესის 55%-ზე მეტზე გავლენა სახელმწიფოს აქვს და სახელმწიფოს აქვს კანონით ისე სერიოზულად გაშლილი საგადასახადო სისტემა, რომ მოგება მინიმალურამდეა დასული. კერძო მისაღები. კი, კი, ახლა ჩვენ სოციალურ სახელმწიფოს ვაშენებთ, არასოციალისტურ, არამედ სოციალურ სახელმწიფოს, ხო? შესაბამისად ჩვენ 3 მილიონიან ქვეყანაში, არა, ეს ადვილია განხორციელების ბაგნობები. ახლა ბევრი იტყვის, რომ აი განსაკუთრებით ის ხალხი, ვინც ბიზნესებშია და ის ეგრევე იტყვიან, ეს შეუძლებელია, მაგდენი ფული არ არის. მაგრამ ციფრები ნახეთ, გაცო, ბანკს რამდენიმე მილიარდი გააქვს საქართველოსთან. გაღატაკებული საქართველოსთან მილიარდზე მეტი მოგება რო აქვს დოლარზე. მოგება და 6 მილიონ ლარსი ხდიან ჯარიმას, რომ არ გადაუხადონ ხელფასი საკუთარ თანამშრომელსაც კი. აბა დათვალეთ 10 წელიწადში რამდენია გაგარდილი. უკაცრავად. ხალე. ვერ ჩავწვდი ამას, ესე იგი ჯარიმასი ხდიან, იმიტომ რომ ხო. კი. კი, აი მაგალითად საქართველოს ბანკი ყოველწლიურად იხდის 6 მილიონ ლარ ჯარიმას, რო თანამშრომელს ხელფასი არ გაუზარდოს. და ვის უხდის ამ ჯარიმას ბიუჯეტს? ეროვნულ ბანკს, ხო, ბიუჯეტის სასარგებლოდ, ხო. ეროვნული ბანკის მიერ არის დაწესებული ეს. სამარცხვინოა ეს ყველაფერი. და ესე იგი, როგორ შეიძლება შენი თანამშრომელი 500-600 ლარზე ამუშაო და ჯარიმა გადაიხადო 6 მილიონი, რომ იმას 1500 ლარი მაინც არ დაუნიშნო, ან 2000 ლარი? ანუ შენი ქვეყანა, შენი ხალხი არ იყოს, ხო? აი ეგენა ნიწება ეს ყველა ბანკირს ეხება. შენი თანამშრომელი, შენი ქართველი ადამიანი, როგორ უნდა იყოს, შენ გვერდზე საქართველოს მოქალაქე, რომელიც საქართველოში ცხოვრობს, საქართველოში იხდის გადასახადს, იმას როგორ არ უნდა მისცე? აი ხელფასი როცა მილიარდი გაქვს შემოსავალი. და მე რე ასე აი ეგეთი, ხო და ეგეთი ეს ერთი არის რომ მონდობენ მოსვლას. ასეთი ხალხი პოლიტიკურ პარტიებში ქმნიან, რომ კიდე კოლოსალურ მონობაში ამყოფონ საცოდავი საქართველოს. და კი, აი მაგ სქემაში ჩართული არის ეგევე IBRD, აიოთ, IBRD ხო აფინანსებს ვებ პროექტებს საქართველოსში, ხო? მას ასევე წილები აქვს მაგალითად საქართველოს ბანკში. საქართველოს ბანკიდან მიიღო 40 მილიონი, მოგება 20 მილიონი დააბრუნა ვითომ გეხმარება. და ასე მუშაობენ ესენი, შენივე ფულით. სო ბიზნესის ესეთი გადახრები არის, მაგრამ ჩვენ იმიტომ გვიკეთებენ ამას, რომ ჩვენი სახელმწიფო თავის სიმაღლეზე არ დგა. და მათემატიკა არიციან ელემენტარულად, როცა ჩვენიერი მათემატიკური სკოლა გვაქვს, ხო? და მაგრამ ამაზე ეგაც არ არის თავი, ბატონო, და ეგაც არ არის. კომაროვის სკოლა დახვალს მიმართ. შე ესმით, ხო, სახელმწიფო დიახ. აი ვერ დავიჯერებ მაგას, რომ საქართველოსში თუნდაც აი სახელმწიფო ეშელონებში არ აყავთ მინიმუმ ისეთი ბუღალტერი, რომელმაც ეს ცოდვები არ იცოდეს. ეს ყველაფერი კარგად არის, იმიტომ რომ არა, მე მრჩება ესეთი ილუზია, რომ ნუ ილუზია დავარქვათ ამას, რომ ესე ამათმა ძალიან კარგად იციან და ხელ ჩაკიდებული აგრძელებენ ესეთ სიმახინჯეს რა, ეს ცოდვა არის. ეს დანაშაული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ახლა მე მესმის ბატონო დავით, თქვენ არ იცოდეთ ეს. მე შეიძლება ვიარ ცოდი, მე სამხედრო ყოფილი სამხედროა, ხო? რიგითმა ადამიანმა არ იცოდეს კიდე სხვა, რომელიც არ არის მაგაში ჩახედული და არც უნდა იცოდეს, რატომ უნდა იცოდეს ყველაფერი, ხო? მაგრამ ბატონი ბიზინა, რომელიც ბანკს ფლობს, ეს ხო იცის? და იმის მაგივრად, რომ ეს ყველაფერი შემოეტრიალებინა საქართველოსთვის, გააგრძელა იგივე. არავითარი განსხვავება არ არის ბატონ ბიზინას პარტია შორის და ოპოზიციურ პარტიებს შორის. არც ერთი არ საუბრობს იმაზე, რომ აი შენ მოქალაქეს რა შეიძლება შენთვის პირადად მე თუ მოვედი ხელისუფლებაში ეკონომიკური თავსაზრისით. ერთადერთი რისიც გაშინებენ მაგალითად ოპოზიციური პარტიები, თქვენ თუ არ მოვალ, აი ევროპაში უვიზოთ ვეღარ საფულ სამუშაო. აი რეალობა დეგარი პირდაპირ ამ სიტყვის გაკეთდა რა, ვიზები აღარ იქნება, ანუ სამუშაოდ ვერ წახვალი, რომ ოჯახი არ ჩინო. სამარცხვინოა რა. აი ირიბა დეგარი, ირიბი მინიშნება, ჩვენ თუ არ ვიქნებით, შენი ვერ წახვალ, ვერ იმუშავებ და ფული არ გექნება ოჯახის შესანახად. აი ეს არის. და სხვანაირად რო გითხო, ეკონომიკური განვითარების გეგმა ელემენტარულად რა უნდა შეიცვალოს? აი წყალი იყიდება მაგალითად, ხო, დიდი რაოდენობით საქართველოსა და მარგანეცი იყიდება დიდი რაოდენობით საქართველოსა.
ძა პირდაპირ ამ თუ რა ვიცი რა არის ყიდება ხო აი რა მე მაგ რესურსები ნატურალური რესურსები საზღვაო პროდუქცია მთლიანად გაყიდული არის ხო სამარცხინო რაღაც დაბალფაში სამარცხინო დაბალფაში არავინ არაფერს არ ფიქრობს მაგრამ დავით არავინ არაფერს ცვლილებებზე არ ფიქრობს უნდა კანონი დაწესდო კი ბატონო შენ შეგიძლია მოიპოვოს იარესეული ხო რაღაცა ოქრო სპილენზია ოქროა უზარმაზარი საბადოებია საქართველოში ბატონო დავით უზარმაზარი მე ვიცი პირადად რამდენიმე ისა რა ქვია კომპანია რომელიც ფლობს ამას და უბრალოდ ხლა არა შეიძლება განავითარო მაგრამ ფლობენ და სადაც ოქროა იქ სპილენზია სადაც სპილენზია იქ ოქროა ეს ორი ძროი ოთხია ხო კიდე მრავალი სხვა რაღაცა და ესენი არა აი ეს ფიქინა რომ მოიპოვო მაშინ 40% გადაუხადე სახელმწიფო ბიუჯეტს აი მაგაზია მაგას ანუ რომელიც წავა განათლების სისტემაში პენსიონერებისთვის ასე ვთქვა ხო ასევე შექმნილი სადაზღვეო სისტემა აი მაგალითად ემიგრაციაში კი მოვხვით მაგრამ ემიგრაციებისთვის რა ემიგრაციისთვის რა საკეთებს სახელმწიფო ერთადერთი რაც შეუძლია გააკეთოს ეს არის აიოს და თქვა ჩადოს ისა რა ქვია ფული იმის რა ქვია რაჯანდაბა არის აი განავითარო სისტემა რომელიც რაღაცა შეცვლის ემიგრანტებისთვის. მაგალითად, აგზავნი ფულ, შეგიძლია გადარიცხო 10% იმისთვის, რომ შენ რაღაცა შე რაღაცა სადაზღვო სისტემაში რომ დაბრუნდები საქართველოში პენსია კონდეს დაგროვილი მაინც. და ეგ არ არის. შეხედოთ, ბატონო გოჩა, თქვენ იმდენად საშიშად ლაპარაკობთ ახლა ხელისუფლებისთვის. მე მჯერა რომ თქვენ მათი მოტივით რატო ჩამოგართვეს საქართველოს მოქალაქეობა, რატო არ მოქცეს ეს ბედნიერება, იმიტომ რომ მჯერა და მწამს რომ თქვენ ამ მოქალაქეობის ძალიან დიდ პრობლემებს შეუქმნით პოლიტიკურ ასპარეზზე ამ ფრიყვებს. თუმცა ყველაფერი ეფემერულია და მე ვფიქრობ რომ ძალიან მალე ყველას დაუდება, ყველას ოჯახში ისკარზე და დაიჩოქებს ის დიდი ბუღახარი და მოიკითხება თავიანთი ცოდვებისთვის. ბატონო გოჩა, მე დავასრულებ დღეს ჩვენ დღევანდელ გამოსვლას. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და უკვე აჩვენებს აქ მონაცემები სტატისტიკურად უყურება მას, მაგრამ კიდე ბევრი გვიყურებს ამ ჩანაწერს და მინდა ყველას უთხრა და მიუმართო თითოეულ მოქალაქეს, რომ თავს მოიტყუებენ. თავს ნუ მოიტყუებენ. რეალობა იმყოფება სხვა სივრცეში და დღევანდელი პოლიტიკური და სოციალური გარემო საქართველოსი იმყოფება სხვა რეალიაში. ამიტომ ნუ მოიტყუებენ თავს, იმიტომ სიყალბე არის ყველა უბედურების დასაწყისი. იქ აი ტრამს დავამატებდი ბატონ დავით, რომ პირველი რომ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ გააჩნია არანაირი ხედვა სადღეგრძელოების გარდა, ასე ვთქვათ. არანაირი ხედვა ეკონომიკური განვითარების, არც საფინანსო, არც მომავალი. ანუ ჩაციკლულია ერთი მხარე და მეორე მხარეც, რომ უნდა ვიყოთ გინდა თუ არა ევროკავშირში და უნდა ვიყოთ გინდა თუ არა ნატოს წევრი და ასე შემდეგ. მე ახლა ვიტყვი, რომ ჩვენ არც ნატოს წევრი ვიქნებით, არც ევროკავშირის წევრი გავხდებით. ვერ გავხდებით, უბრალოდ ასეთი მიდგომებით. და მეორე ჩვენ უნდა ვიცოდეთ რუსეთის ხო, ჩვენ ესე ჩვენ გავხდებით, ჩვენ ჩვენ ისე უნდა ავაწყოთ ჩვენი სახელმწიფო, რომ ჩვენი წევრობა უნდათ მათ და არა ჩვენ. გამიგეთ, აი როგორც ესა ის შვეიცარიას აქ მაგალითად, ხო? როგორც ამ და ეხვეწონ, ეხო შვეიცარია არასდროს გახდება იმის ევროკავშირის წევრი. კი, შედის შენგენის ზონაში, მაგრამ არ გახდება ის წევრი. თესაბამისად, აი ეს ჩვენ უნდა ავაშენოთ ქვეყანა, იმიტომ მათხოვარი არავის არ სჭირდება. ზღაპრებს უნდა ვინ მოყვება, რომ ჩვენ გამოგვიყოფენ ახლა მილიარდებს, როგორც კი ევროკავშირის კანდიდატი გავხდით, აი მილიარდებს მოგცემენ და ვсё. ცხოვრება დაიწყება, ეს არის ზღაპარი. ზღაპარია, ნუ ეს ახლა შეიძლება თქვას ადამიანმა, რომელსაც არ ესმის არც ეკონომიკა, არც ფინანსები და არც ისენი აკვია. და წარმოგენა არა. დიახ. ყველაზე მეტად იცით რაზე მეღიმება ხოლმე, როდესაც იტყვი ხელისუფლებისთვის მიუღებელს და ნაციონალური მოძრაობისთვის მიუღებელს, ეგრევე რო ხდები რუსეთის კაცი. ხო, რა ვიცი, ეტახაში ცხოვრობ. შეგეძლოთ.
იდება ქონდა. ტეხა ტეხა ტეხასი ახლა რუსეთის გუბერნია ალბათ, რა ვიცი. ახლა უბრალოდ სიმართლე სიმართლე უნდა ვთქვა ყოველთვის, რომ რაც არის სიმართლე და როცა სიმართლე სიმართლეს რო იტყვი შენ იმაში და შეხედავ რეალურად რა გაქვს და რისი განვითარება გინდა, უნდა იცოდე, აი მერე უნდა დაგიგმო შენი მოქმედება და ქვეყანა უნდა ეს გააკეთოს. და ეხლა ერთადერთი რაც შეიძლება მივახციოთ ამ არჩევნებში, ისა რომ სამოქალაქო დაპირისპირება არ იყოს უაზრო და სხვისი, ასე თქვათ, ქვეყნის მოთამაშეები არ გახდნენ, სათამაშოები არ გახდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. სისხლი არ და ეს უნდა თავიდან აი სისხლი, სისხლი არ და უღარო პირდაპირ რა თქმა უნდა აი ამის მეშინიაზე მეტად რა და ეს ამის დიდი საფრთხე არის. მე მაგალითად ახლა თუ ვიქნებოდი ესევე გენერალურ შტაბის უფროსი ანისა, ყველაფერს გავაკეთებდი, რომ ეს აღვეკვეთა და სისხლი არ დაიოღაროს. ეს არის მთავარი. და სამოქალაქო დაპირისპირებაც უნდა დაიოღაროს. ჯარში სხვა განწყობებია და პოლიციაში სხვა განწყობები არის. და სტრუქტურული ომები მიდით ერთმანეთში, ბრძოლობენ ერთ კლანურად ომობენ ერთმანეთში და არავინ არ იცის ეს კულმინაციის დროს რას გამოიწვევს. აბსოლუტურად ეს ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არანაირი სისტემა არ აგვაქვს. ეს არის თუ კლანურია და მით უმეტეს უცხოური, ეს არის საშინელება და მაგიტომაც უცნებას ერთადერთი გამოსავალი აქვს ის, რომ დაიძრას და უნდა დატოვოს სახელმწიფო მართლობა. კარგი, ამას იმას არნიშნავს, რომ ნაციონალები მოვიდნენ, ანუ რაღაცა უტინოები, მარგინალები. მარგინალები. ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ, თქვენი გამოსვლისთვის, თქვენი დროისთვის, რომელიც დაუთმეთ ჩემს გამომწერებს და მნიშვნელოვანია ესეთი საუბრები. მე ვფიქრობ, რომ ფართო მასა მოწურებული, ამას ძალიან ბევრ შეტყობინებას ვიღებ პირადში თქვენთანაც ჩართვა, ჩემი მაყურებლების თხოვნით გთხოვეთ და გისურვებ წარმატებებს, როგორც ქართველს პირველ რიგში უცხო მიწაზე და აუცილებლად სამშობლოში ჩვენ აღთქმულ მიწაზე დაბრუნებას ადრეთქვია. აუცილებლად. დიდი მადლობა. ჩვენი იდეები მოახმაროთ ჩვენ სამშობლოს. დიდი მადლობა ბატონო დავით. აბა, გაგაბრძანდებოდეთ. გაგაბრძანდებოდეთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი. კარგად იყავით. აი